მოგესალმები, ჩვენ დღეს ველოდებით სტუმრად თქვენთვის ყოველთვის ძალიან კარგად ცნობილ მწერალს, რომელმაც 6 წელია ნეპალში გადაწყვიტა ცხოვრება და ზაფხულობით ის პრაქტიკულად არ დადეგებზე ბრუნდება სამშობლოში. რა ინსპირაციებს ეძებს ამ ეგზოტიკურ ქვეყანაში ბესო ხვედელიძე ვარკვევთ დღეს მისგან პირდაპირ ეთერში, ის სტუდიაში შემოგვიერთდება. ასევე ჯანივერსიჩეს ახალი სპორტული ფეხსაცმელი, რომელიც ჯენიფერ ლოპესის იუბილეს მიეძღვნა, ხოთეშორის სპორტული ფეხსაცმელების უიშვიათესი კოლექცია ერთ-ერთმა ცნობილმა სააუქციონო სახლმაც გამოიტანა 100 წყვილი დაიტაცეს კოლექციონერებმა. ამ და სხვა გასართობ თემებს გთავაზობთ პირველ რიგში დღეს. რა თქმა უნდა, გავარკვევთ მე-19 საუკუნეში მიმდინარე პროცესებს, დავაკვირდებით როგორ მუშაობდა მარკეტინგული კომპანიები ილია ჭავჭავაძის დროინდელ გაზეთ ივერიაში და როგორ ვრცელდებოდა ვირუსულად რეკლამა გაზეთებში. ამას დღეს გვირდებით პირველამდე დარჩით ჩვენთან. მადლობა ნინო, წარმატებულ ეთერს გისურვებ. მადლობთ. ასეთი იყო ამ დროისთვის განვითარებული მოვლენები, მადლობა რომ გიყურეთ. მას ავიწროვებენ. მას დევნიან. მასზე ნადირობენ. და თავს უნდა უშველოს. სხვისის სახით დაწყებული ცხოვრება. სხვის ნაცვლად ნაპოვნი სიყვარული და ოჯახური ბედნიერება. მტრად ქცეული ორეული. სიმართლე, რომელიც სახიფათო გახდა და სიცრუე, რომელიც სიმართლეს არჩიეს. მშვენიერი ნიმფას ორი სიცოცხლე. აღმოსავლურ დრამაში. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით 15 საათზე. სხვა სახე. TV Pirvelis ეთერში. მოგესალმებით ყველას, ვინც გადაწყვიტეთ პირველ საათამდეც გვიყუროთ პირდაპირ ეთერში. დღეს ჩვენ გადაცემიდან გაიგებთ რისთვის აშენდა თბილისის ზღვა. ქალ მეღვინეებს წარმოგიდგენთ, რომელთა ღვინის პრეზენტირება პირველად მოხდა თბილისში. მოკლედ, ჩვენი გუნდი დღეს პირველამდე წარმოგიდგენთ. ადრენალინის და თავგადასავლების სადარაჯოზე. ჩემთვის მოტო არის ცხოვრების ნაწილი, სტიმული, რომ მე შემიძლია ვიყო მასთან ერთად რკინის ნაჭერი. რა მიზნით შეიქმნა საქართველოს მოტო მოყვარულთა გაერთიანება? რისი თქმა სურთ საზოგადოებისთვის და რა დატვირთვა შეგვიძლია შევძინოთ ორბორბლიან ტრანსპორტს? ქართველი ბაიკერები გადაცემაში პირველამდე. საქართველოში ტაილანდურ სერიალს იღებენ. სიამის კლუბების რეალური ისტორიის ეკრანიზაცია ქართული ექსტერიერ ინტერიერის დახმარებით. როგორ გადაიქცა მესტია მე-19 საუკუნის ნიუ-იორკის ერთ-ერთ უბნად და რატომ მოეწყო უნივერსიტეტის აუდიტორიაში საოპერაციო ბლოკი. პირდაპირი ჩართვა გადასაღები მოედნიდან. მწერალი, რომელმაც საკუთარი სახლი ნეპალში იპოვა. 20-მდე წიგნის ავტორი და რამდენიმე ლიტერატურული პრემიის მფლობელი საქართველოში მხოლოდ ცოტა ხნით, როგორც არ დადეგებზე ისე ბრუნდება. როგორია ჰიმალაის მთების ენერგია და რა აღმოაჩინა ბესო ხვედელიძემ იქ, სადაც უკვე 6 წელია ცხოვრობს. ინსპირაციებისთვის ეგზოტიკური ქვეყანა კარგად მოძებნა ალბათ ავტორმა, რომელიც დღეს შემოგვიერთდა. თქვენ რას ირჩევთ საცხოვრებლად, საოცნებო ქვეყნად? ამას არკვევს დღეს გიორგი მონავარდისაშვილი ჩვენი გადაცემის Facebook გვერდზე და სტატუსით. მოგესალმები ნინო, მოგესალმებით მაყურებლებო, გილოცავთ პარასკევს.
ესე იგი, ამ რთული პოლიტიკური პერიოდის შედეგად არ ვიცი, ყველა ალბათ ძალიან სტრესში არის და გადავწყვიტეთ, რომ Facebook პოსტი გავუკეთებინა ძალიან თავისუფალი და ლაღი. რომელ ქვეყანაში იცხოვრებდით, ესეთი მარტივი კითხვა არის, რა თქმა უნდა, საქართველო არის. უკვე ძალიან დიდი გამოხმაურება გვაქვს და ბევრი წერს საქართველო, თუმცა ამ ეტაპზე გთხოვთ, რომ საქართველოს გარდა დაუშვათ რა ქვეყნები გაინტერესებთ, ან რა ქვეყანაში ცხოვრება გიზიდავთ ყველაზე მეტად, ისეთი ქვეყნები მოგწევთ. მე არ ვიცი დღეს დილით ეს პერანგი რო ჩავიცი, რაღაც დავფიქრდი უფრო ხმელთაშუა ზღვის სანაპიროებზე, მაგალითად იტალიის რამე სანაპირო სოფელში ვიცხოვრობდი დიდი სიამოვნებით. თან არ ვიცი ამ დაღლობასაც თუ ეშველებოდა რამე. სხვასთან ახლოს? სხვასთან ახლოს აუცილებლად. შესაძლოა ცხოვრობ. არა, მე მთაში, მხოლოდ მთაში. ზღვაზე ჩავიდოდი, ხა ვერ ვიტყვი, ძალიან მიყვარს, მაგრამ თუ ცხოვრობ მთის ჰაერზე ცხოვრება მირჩევნია და მთები შევყურე და მიუხედავად იმისა, რომ აბსოლუტურად არანაირი ძირები არ მაკავშირებს, მაინც დიდი სიამოვნებით მოვსინჯავდი ცხოვრება საქართველოში, კერძოდ სვანეთში და საზღვარგარეთ ძალიან დიდი არჩევანი რო არის მიჭირს და ეხა პასუხი არ მაქვს. იქნებ გადაცემის სრულობის დროს მეც მოგწერო რამე კონკრეტულად. იდეებს მოგვაწვდიან და მე ავირჩიოთ. კარგი. ახლა კი მოდით კულტურის და ხელოვნების სფეროში მიმდინარე მოვლენები შევარჩიეთ თქვენთვის ისეთი, რომელიც ვფიქრობ არ უნდა გამოგრჩეთ. რეჟისორ დიმიტრი მამულიას ფილმი ვენეციის კინოფესტივალის საკონკურსო სექციაში ჰორიზონტები 17 სხვა ფილმთან ერთად იქნება წარმოდგენილი. ბოროტ მოქმედი, ასე ქვია კინოპროექტს, რომელიც ეროვნული კინოცენტრის მხარდაჭერით შეიქმნა. ფილმი ახალგაზრდა ინჟინერის შესახებ გვიყვება, რომელიც შემთხვევით ცნობილი სპორტსმენის მკვლელობის მოწმე ხდება. სცენარზე დიმიტრი მამულიამ არჩილ ქიქოძესთან ერთად იმუშავა. მთავარ როლებში გიორგი პეტრიაშვილმა, მადონა ჩაჩხენმა და ნატალია ჯუღელმა წარმოაჩინეს საკუთარი არტისტული უნარები. ფილმის პრემიერა ვენეციის კინოფესტივალზე შედგება. გამარჯვებულები 7 სექტემბერს გამოვლინდებიან. შეგახსენებთ, ვენეციის საერთაშორისო კინოფესტივალი მსოფლიოში უძველესი კინოფორუმი გახლავთ, რომელიც 1932 წლიდან მოყოლებული ყოველ წელს იმართება. ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული კინოფესტივალის პრიზებია ოქროს ლომი, რომელიც ფესტივალზე წარმოდგენილ საუკეთესო ფილმს გადაეცემა და ვილპის თასი, რომლითაც მამაკაცისა და ქალის საუკეთესო შემსრულებელი მსახიობები ჯილდოვდებიან. 2002 წლიდან ფესტივალს ახალი ნომინაციაც დაემატა სახელწოდებით სან მარკოს პრიზი. ეს ჯილდო გადაეცემა იმ კინოსურათს, რომელიც სტერეოტიპების უკეთ დამსხვევას ემსახურება. არტარიას თბილისურმა ეზომ ამაღლების 8-ში ქართველი კომპოზიტორის გიო ცინცაძის კინომუსიკის ეზოს უმასპინძლა. კომპოზიტორის შემოქმედება სოლოლაკში ერთ-ერთ ეზოში ოპერისა და ბალეტის თეატრის კამერულმა ორკესტრმა კამერატამ ლელამ ჭედლიძის ხელმძღვანელობით წარმოადგინა. შესრულდა ის ნაწარმოებები, რომლებიც მხოლოდ ციფრული ვერსიით არსებობდა აქამდე. არტარიას გუნდის და პროექტის ავტორების დახმარებით სპეციალურად ამ საღამოსთვის შეიქმნა მათი პარტიტურა, რომელიც პირველად ცოცხალი შესრულებით და ღია ცისქვეშ მუსიკოსის ლევან გოცირიძის ხელმძღვანელობით აჟღერდა. ამაღლების ქუჩის ეზოში შეკრებილ საზოგადოებას გიო ცინცაძის შემოქმედების შესახებ მისმა მეგობრებმა კახა თოლურდავა, მინეკე სმიცმა და ქეთი მაჭავარიანმა უამბეს. გიო ცინცაძე 60-ზე მეტი მხატვრული და დოკუმენტური ფილმის მუსიკის ავტორია. მუშაობდა ცნობილ რეჟისორებთან, მათ შორისაა ლანა ღოღობერიძე, დიტო ცინცაძე, ნანა ჯანელიძე, ტატო კოტეტიშვილი, ზაზა ურუშაძე, ინეკე სმიცი, ქეთი მაჭავარიანი, ალექსანდრე რეხვიაშვილი და დავით ჯანელიძე.
ჩვენთვის მთელი არტარეს გუნდისთვის ვფიქრობ ეს პროექტი და ეს ღონისძიება ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი იყო, რაც კი ოდესმე გაგვეკეთებია არა მარტო თბილისური ეზოს ფარგლებში. ჩვენ დღეს მოусმინეთ მხოლოდ და მხოლოდ მცირეოდენ ნაწყვეტებს, რაღაცა აისბერგის წყლებს, ყველაფერი იმისგან, რაც გიომ წერს, რაც ყველაფერი იმისგან, რაც გიომ დატოვა და სწორედ ამიტომაც მე ძალიან ვიმედოვნებ, რომ ადრე თუ გვიან სრულად საქართველოს ექნება იმის შანსი, რომ მოусმინოთ მართლა ძალიან მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში კინოკომპოზიტორის მუსიკას. მიხარია რომ ეს საღამო შედგა და ალბათ გიოს სულსაც უხარია იქ სადაც არის, თორე ეს იყო ძალიან თბილისური, პოზიტიური და რაღაცნაირი სპექტაკლის საღამო, რომელიც ყველა ზანგვეს ეამონა შემსრულებლებსაც და ასევე მსმენელებსაც. რეცეპტების მუზეუმის ინიციატივით ქართველი ქალი მეღვინეების პროდუქციის პრეზენტაცია მოეწყო. ეს პირველი შემთხვევაა, როცა მუზეუმმა ქალი მეღვინეების ხელშეწყობისთვის მათი ღვინის დეგუსტაცია გაამართა. წარდგენას ამ სფეროთი დაინტერესებული ქართველი და უცხოელი სტუმრები დაესწრნენ. ამ ტიპის შეხვედრებს, რომლების მიზნად ისახავს ქალების ინტეგრაციას სამეწარმეო თუ სხვა ინდუსტრიებში, რეცეპტების მუზეუმი მომავალშიც აპირებს. მინდა რომ მაგალითი მივუცე სხვა ასე ვთქვათ დაწესებულებებს და იმ ორგანიზაციებს რომლებსაც აქვთ ამის შესაძლებლობა რომ ქალბატონების მიერ დაყენებული ღვინო იქნეს ასე ვთქვათ პოპულარიზებული და გაიცნოს საზოგადოებამ და მათ მოახდინონ თავიანთი ღვინის რეალიზაცია ჩვენსავე ქვეყანაში უფრო ადვილად. დღევანდელი ღონისძიება ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო იყო, იმიტომ რომ პირველ რიგში ძალიან ინფორმატიულია და კიდევ ერთხელ ხდება ქართული ღვინის პოპულარიზაცია. ძალიან დიდ მნიშვნელოვნებას ვანიჭებ კარგ ხარისხიან ღვინოს და ესეთი ღვინო ვნახე დღეს აქ. ახალი ინოვაციური სახელოვნებო სივრცე თბილისში მთაწმინდის პარკში პლატფორმა არტენტი პირველი ჯგუფური გამოფენით გაიხსნა. ყოფიერების ანატომია ასე ქვია ექსპოზიციას, რომელმაც სხვადასხვა თაობის 30-ზე მეტ არტისტსა და 200-ზე მეტ ნამუშევარს მოუყარა თავი. გამოფენილი ექსპონატები თანამედროვე ქართული ხელოვნების მიერ განსხვავებული მედიის, დაზგური ფერწერის, გრაფიკის, ოფორტის, პრინტისა და ქანდაკების გამოყენებით შეიქმნა. ექსპოზიციაზე შეხვდებით 1927 წელს რეპრესირებული პოლონური წარმოშობის ქართველი მხატვრის ჰენრიკ ხრიხნევსკის 30-ზე მეტ ნამუშევარს. არტენტის დამფუძნებელთა თქმით, მთელი ზაფხულის განმავლობაში ახალი სახელოვნებო სივრცე კულტურულ ცენტრად იქცევა და გალერეებს, არტისტებს, კოლექციონერებსა და ხელოვნებით დაინტერესებულ ადამიანებს შეახვედრებს ერთმანეთს. ეს იქნება სივრცე, რომელიც ერთმანეთს დააკავშირებს კოლექციონერებს, მხატვრებს, ხელოვნებს და ხალხს, ადამიანებს, რომლებსაც მე ვფიქრობ, რომლებიც უნდა იყვნენ ძალიან ახლოს ერთმანეთთან, რაც უფრო ახლოს ვიქნებით ხელოვნებასთან, მით უფრო თავისუფლები ვიქნებით ჩვენ. აი ამ მარჯაში, აი ამ დიდ შპაგატში, ასე ვთქვათ, არის მოქცეული უნიკალური სახელები, უცხოეთში მაცხოვრები ქართველები, გალერეები, რომლებმაც თავიანთი ხელოვნები წარმოაჩინეს, საქართველოში მაცხოვრები რასაკვირველია ღვაწლმოსილი ქართველი მხატვრები, ჩვენ ძალიან ბედნიერები ვართ, რომ პირველივე გამოფენაზე მოვახერხეთ აი ამ ხელა სპექტრის წარდგინება. მივხვდეთ ისა, რომ მე ბევრი პერსონალური და შერეული გამოფენები მქონია თბილისშიც და საქართველოში და საზღვრებს გარეთაც, მე მგონია, რომ ეს არის რაღაცა განსაკუთრებული და ყველაზე უფრო საპასუხისმგებლო პროექტი, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო მხატვრებთან ერთად ეს შეთავაზება ძალიან ნიჭიერდა, აი ყველა გამორჩეული და ყველა მართლა დიდი ხელოვანია და აქ მონაწილეობა ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა. YouTube-ზე სერიალ ჩერნობილის რუსული ვერსიის ტრეილერი გავრცელდა, რომლის რეჟისორი ალექსეი მურადოვია. სერიალი 12 ეპიზოდისგან შედგება და რუსულ ტელეარხ NTV-ზე წლის ბოლოს უნდა გავიდეს. მოქმედება ჩერნობილის ატომურ სადგურში მომხდარ ავარიამდე რამდენიმე საათით ადრე იწყება. ამერიკული HBO-სა და ბრიტანული Sky Atlantic-ის მიერ გადაღებული სერიალის სიუჟეტისგან განსხვავებით, ჩერნობილის რუსულ ვერსიაში ამერიკის შეერთებული შტატების ცენტრალური სადაზღვევო სამსახურის თანამშრომელი შემოდის სიუჟეტში. მთავარი გმირი ანდრეი ნიკოლაევი უცხოელი ჯაშუშის შეჩერებას და ატომურ ელექტროსადგურზე აფეთქების აღკვეთას ცდილობს. რუსულენოვანი მედიაზე დაყრდნობით სერიალს რუსეთის კულტურის სამინისტროს დაფინანსებით იღებენ. ცნობისთვის ამერიკული მინისერიალი ჩერნობილი წელს გამოვიდა და ამჟამად IMDb-ზე ყველაზე მაღალი რეიტინგი აქვს.
I came back, no time to breathe. Nike-ის უიშვიათესი კედი სოდვის აუქციონზე რეკორდულ ფასად 427,500 ამერიკულ დოლარად გაიყიდა. ეგრეთ წოდებული Moon Shoes Nike-ის მიერ გამოშვებული ერთ-ერთი პირველი სარბენი ფეხსაცმელი გახლავთ სპორტული ბრენდის თანადამფუძნებელმა Bill Bowerman-მა 1972 წლის ოლიმპიური თამაშების შესარჩევი ეტაპისთვის ამ დიზაინით სულ 12 კედი შექმნა. Nike-ის იშვიათი მართლაც მოდელი კანადელმა ინვესტორმა და მანქანების კოლექციონერმა ვინმე მაილს ნადალმა იყიდა. მის კოლექციაში 99 იშვიათი წყვილი ფეხსაცმელი არის შესაძენადაც ბიზნესმენს ჯამში 850,000 ამერიკული დოლარი აქვს თურმე დახარჯული. Nike-ის Moon Shoes მან სპორტისა და პოპ-კულტურის ისტორიის ნამდვილი არტეფაქტი უწოდა. კედების აუქციონი სოთბის სახლმა წელს პირველად გამოაცხადა და მასზე ლიმიტირებულად გამოშვებული 100 წყვილი ფეხსაცმელი იყო წარმოდგენილი. Which kind of shows you a little bit about the construction of these shoes. Crazy to look at a handmade artifact like this that was really the beginning of Nike, the beginning of sneaker culture. One of those Დაკვეთთან დავბრუნდეთ საქართველოს მსოფლიო კინოინდუსტრიის წარმომადგენლებისთვის სულ უფრო მიმზიდველი ხდება ამჯერად ჩვენს ქვეყანაში პირველად ტაილანდის გადამღები ჯგუფი იმყოფება და რეალურ ამბავზე დაფუძნებული ფილმისთვის რამდენიმე სცენას იღებს. კინოსურათი Georgian Film Production-ისა და ტაილანდური კინოსაპროდიუსერო კომპანია Kantana Motion Pictures-ის ერთობლივი ნაწარმოებია. ის კამპანია გადაიღეს საქართველოში ფარგლებში ხორციელდება. რა ლოკაციები შეირჩა გადაღებისთვის, ვინ არის ფილმის რეჟისორი და როგორ მიმდინარეობს გადაღებები ნათია ხართიშვილი იგვერთვება ახლა ფილმის ერთ-ერთი გადასაღები მოედნიდან. ნათია, სად იმყოფები ახლა და საქართველოს რომელ ქალაქებში არის დაგეგმილი გადაღებები? მოგესალმებით, ტაილანდური სერიალის ერთ-ერთი გადასაღები მოედნიდან თბილისში ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტში იმყოფებით დილიდან და გეტყვით, რომ ეს არის პირველი პრეცედენტი, როდესაც საქართველოში ტაილანდური გადამღები ჯგუფი იმყოფება. პროექტი გადაიღეს საქართველოში ფარგლებში ხორციელდება და ახლა მოკლედ მოგიყვებით მის შესახებ. ეს არის ტაილანდური სერიალი, რომელსაც ცნობილი კინოსაპროდიუსერო კომპანია Kantana Motion Pictures იღებს და რის რეჟისორი გახლავთ ასევე ცნობილი ტაილანდელი რეჟისორი ქალჯარე, რაც შეეხება სერიალის შინაარს. ის დაფუძნებულია რეალურ ამბავზე და მოგვითხრობს სიამის ტყუპების შესახებ 1850 წელს ტაილანდში სოფელ სიამში დაიბადნენ პირველი სიამის ტყუპები ენგი და ჩანგი, რომლებიც გარკვეული პერიოდის შემდეგ საცეკველ დასთან ერთად მოგზაურობდნენ. აგროვებდნენ თანხას ექიმისთვის, რომელიც მათ განცალკევების ოპერაციას გაუკეთებდა. ტყუპების როლს ფილმში ასრულებენ ტაილანდელი მსახიობები ბობ ბრაუნი და ბენ ბრაუნი. ამჯერად გადასაღებ მოედანზე არ ჩანენ მსახიობები და გეტყვით, რომ სერიალის გადაღებების ძირითადი ნაწილი ტაილანდში უკვე დასრულებულია. 19 ივლისს კი საქართველოში მესტიაში შედგა პირველი გადაღება, სადაც გაცოცხლდა 1850 წლის ნიუ-იორკის ბაზრობა, სადაც ენგი და ჩანგი სიამის ტყუპები პირველად გამოჩნდნენ საზოგადოების წინაშე და ფილმში ასახული არის პირველი ემოციები თუ როგორ ხდება მათ საზოგადოება. გადაღებები ასევე მიმდინარეობდა ქუთაისში, მესხიშვილის სახელობის თეატრში და თბილისში, თეატრალურ უნივერსიტეტში. ამ ეპიზოდებში წარმოდგენილი არის საცირკო სანახაობები ენგის და ჩანგის მონაწილეობით. გუშინ ჩვენ დავისწარით თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. თბილისის თეატრალურ უნივერსიტეტში და დავისაუბრეთ რეჟისორის პირველ თანაშემწეს, ქართველ თანაშემწეს და ასევე მსახიობს, რომელიც Georgian Film Production-მა შეარჩია სპეციალურად გადაღებებში მონაწილეობის მისაღებად. საინტერესოა ისიც, რომ სულ გადაღებებში მონაწილეობს 380 ქართველი მსახიობი. და დღეს კი, რასაც თქვენ ახლა კადრში უყურებთ, ეს არის გადასაღები მოედანი, სადაც მიმდინარეობს ფილმის ერთ-ერთი საკვანძო სცენის გადაღება. თქვენ ხედავთ, რომ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ფოიე და ასევე აუდიტორიები მოწყობილი არის საოპერაციო ოთახებად და პალატებად და აქ მოხდება ეპიზოდის გადაღება, როდესაც ენგის და ჩანგის უტარდება განცალკევების ოპერაცია.
აი ხო ჩვენ ვიმყოფებით ექიმის ოთახში, როგორც უკვე გითხარით, ეს პროექტი Double Man, იგივე ორმაგი ბიჭი არის ქართული Georgian Motion Pictures და ტაილანდური გადამღები გუნდის Kantana Motion Pictures-ის ერთობლივი ნამუშევარი და ახლა სწორედ Georgian Film Production-ის საერთაშორისო პროექტების ხელმძღვანელს ჟღენტის გავესაუბრები, რომელიც უფრო მეტ ინფორმაციას მოგვაწვდის ჩვენ ფილმის გადაღების შესახებ. ჩვენ ახლა ვიხილეთ გადასაღები მოედანი, შესვენება არის რამდენიმე წუთიანი გამოცხადებული თაკო და მოვყევით ფილმის შინაარსის შესახებ, მოვყევით პროექტის შესახებ თავად. გვითხარი, რამდენ ხანს გაგრძელდება გადაღებების პროცესი და კიდევ საქართველოს რომელ რეგიონებს მოიცავთ? პირველ რიგში ძალიან დიდ მადლობას გიხდით, რომ ამხელა დაინტერესება გამოხატეთ ჩვენი პროექტის მიმართ. ეს კომპანია ტაილანდური ჯგუფის ზოგადად პირველად არის საქართველოში ჩამოსული. პროექტი მიმდინარეობდა მოსამზადებელი პერიოდი, წინა 1 თვე იყო მოსამზადებელი პერიოდი, შემდგომ გადაღებებიც იყო სრული 8 დღე. ეხლა ვართ ჩვენ როგორც იცით, სვანეთში უკვე გადაღებები იყო, მესტიაში ძალიან წარმატებულად ჩატარდა, შემდგომ ქუთაისში, ეხლა ვართ თბილისში უშუალოდ ჯავახიშვილის უნივერსიტეტში, ხვალ მივდივართ სართიჭალაში, სადაც ვიღებთ ყანის დიდ პლანტაციებს და შემდგომ არის აბანოთუბანი, ძველი უბანი, რომელიც გადაკეთდება ნიუ-იორკის ქუჩად. თაკო, კიდევ რომელი ქვეყანა შეიძლება ვუმასპინძლოთ უახლოეს მომავალში პროექტის გადაიღეს საქართველოს ფარგლებში? Georgian Film Production-ი აქტიურად მუშაობს საქართველოს ლოკაციები ძალიან კარგად გამოყენდეს როგორც მსოფლიოს სხვადასხვა კინოსაპროდიუსერო ჯგუფისთვის, როგორც გადასაღებ მოედნად. 10 აგვისტოსკენ ველოდებით ინდოელებს, რომელთანაც გამოცდილება გვაქვს მათთან თანამშრომლობის და ფიქრობ, რომ შემდგომში შეიძლება იყოს ბევრი ევროპული და ამერიკული კომპანიები, რომლებიც დაინტერესდებიან ჩვენთან თანამშრომლობით. მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ მიერ შეთავაზებული ჯგუფი, ვინც იყო, ვინც შევთავაზეთ, ძალიან კმაყოფილები არიან ტაილანდელები, წარსულშიც ინდოელები და საკმაოდ დიდი პროფესიონალიზმი გამოიჩინეს მათ ამ აღნიშნულ პროექტის მიმდინარეობისას. ძალიან დიდი მადლობა თაკო, მაყურებელს ახლა ექნება შესაძლებლობა მოისმინოს გუშინ, ჩავწერეთ ჩვენ როგორც უკვე გითხარით რეჟისორის პირველი დამხმარე ასისტენტი და ასევე მსახიობი, რომელიც Georgian Film Production-მა მოიძია სპეციალურად ფილმის გადაღებებისთვის. რეჟისორი პირადად არ დამკავშირებია, ქართული პროდაქშენი დამიკავშირდა, მე ზოგადად ფრილანსერია და ეგრე ხდება ხოლმე. შემდეგ იყო რეჟისორთან მიწერ-მოწერა, სცენარის განხილვა, პროექტი საკმაოდ საინტერესოა. თბილისი შეირჩა რამდენიმე ლოკაციისთვის, ეს არის 1850-იანი წლების ნიუ-იორკი, ლონდონი და ასევე ამერიკის რაღაცა მიყრუებული ქალაქების ნაწილი. დღეს კონკრეტულად გვაქვს ერთ-ერთი ასეთი ქალაქის ვალკსბოროუს სცენა, სადაც მსგავსი ფაბულა აქვს სიუჟეტს, რომ მიყრუებულ ქალაქში ჩამოდის ცირკი, დამსწრე საზოგადოება შედარებით ნაკლებია, ვიდრე ზოგადად ამ შოუს ქონდა ხოლმე გამოხმაურება. და ვიღებთ ესე ვთქვათ ჩავარდნილ შოუს. ჩვენი დაკავშირება ამ კომპანიასთან მოხდა პრომოცია აგენტოს საშუალებით. დღეს გვექნება რამოდენიმე გადაღება, დამხმარე მსახიობი ვიქნები ერთ-ერთი, ასევე ჩემი მეგობრებიც და იმედი მაქვს, რომ ძალიან საინტერესო დამთავრდება დღევანდელი დღე. დავბრუნდით გადასაღებ მოედანზე, სადაც სულ რამდენიმე წუთში განახლდება ოპერაციის სცენის გადაღების ეპიზოდი. დაგემშვიდობებით ნინო და ერთად დაველოდოთ ტაილანდურ ქართულ ერთობლივ ნამუშევარს, რომელსაც ეწოდება Double Man, იგივე ორმაგი ბიჭი. მადლობა, ნათია ხართიშვილი გვერდებოდა გადასაღები მოედნიდან. ახლა გავიდეთ რეკლამაზე, რეკლამის შემდეგ კი ერთად გავიგოთ, რატომ იპარებოდნენ სახლებიდან და სად მიდიოდნენ გასართობად 1800-იანი წლების თბილისში ქალები. არჩით ჩვენთან. Რაგზელებთ პირდაპირ ეთერში მუშაობას 1951 წელს სამგორის ველის მოსარწყავად სპეციალური ხელოვნური წყალსაცავი შეიქმნა. მომდევნო წლებში კი იგი საქართველოს დედაქალაქის ყველაზე მნიშვნელოვან საზაფხულო რეკრეაციულ ზონად იქცა და თბილისის ზღვა ეწოდა. გასულ წელს კონკრეტული გეგმა შემუშავდა, რომლის განხორციელების შემთხვევაში თბილისის ზღვა ისეთი სრულყოფილი ტურისტული ცენტრი უნდა გახდეს და სპორტული აქტივობებითაც უნდა დაიტვირთოს. იმაზე ინტენსიურად, ვიდრე ეს იყო მე-20 საუკუნის 70-იან წლებში. 1972 წლის გაზეთი ლელოს ივლისის ნომერი გვატყობინებს, რომ თურმე თბილისის ზღვაზე საწყლო სპორტული შეჯიბრებებიც ეწყობოდა. თბილისის ზღვაზე გრძელდება საქართველოს პირადი პირველობა წყალსათხილამურო სპორტში. შეჯიბრის პროგრამაშია სლალომი, ფიგურული სრიალი და ტრამპლინიდან ხტომა. ციტატის დასასრული. ტრამპლინი ეწყობოდა სპეციალური ხელოვნური კუნძულის სახით. წყალზე სრიალის დროს სპორტსმენი ამ კუნძულზე უნდა შესრიალებულიყო და იქიდან გადმომხდარიყო.
19 საუკუნის ბოლოს ქართულ საგაზეთო რეკლამაში ახალი მიმართულება დამკვიდრდა. რეკლამამ სტანდარტული განცხადებებიდან მარტივ სიტუაციურ დიალოგებზე გადაინაცვლა. რაც თავის მხრივ მკითხველს უფრო დადებითად განაწყობდა და რაც ყველაზე მთავარი ეს რეკლამა უფრო კარგად ამახსოვრდებოდა ალბათ. სწორედ ამ ტიპის რეკლამას ვაწყდებით 1898 წელს გაზეთ ცნობის ფურცელში, სადაც მკითხველის მოზიდვას ბათუმში განთავსებული სასტუმრო ლონდონი შემდეგნაირად ცდილობს. ნახოთ ამონარიდი გაზეთიდან. გაიგე სანდროს ბათუმში ლონდონი აუღია. ვინ სანდროს რა ლონდონი? ბათუმში ლონდონს რა უნდა? ვინ სანდროს და ჩვენ სანდროს ბათუმში სასტუმრო ლონდონი აუღია. ციტატის დასასრული. აქვე უნდა აღინიშნოს კიდევ ერთი დეტალი, რაც 1800-იანი წლების მარკეტინგულ კამპანიებს უკვე ახასიათებდა თურმე. წინა დღის ნომერში ამ კონკრეტული სარეკლამო განცხადების ადგილას ეწერა: ხვალ ამ ადგილს დააკვირდით. კრეატივის ზეობა ნამდვილად. ახლა კი მეტად უცნაურ ამბავზე უნდა გიამბოთ, რომელიც ვირუსივით მოედო მე-19 საუკუნის თბილისს და არანაკლებად მოგურით ღიმილს. პოლიციაში თურმე ყოველდღე უამრავი განცხადება შედიოდა, სადაც ეძებდნენ დაკარგულ ადამიანებს, როგორც წესი ქალებს. მოდით ნახოთ, რა წერდა გაზეთი ივერია, ილიას დროინდელი ივერია, 1887 წელს. თბილისში ერთი ახალი მოვლენა გამოჩნდა. ქმრები ცოლების გაქცევასა და გაპარვას ჩივიან. ძმები დებისას, მშობლები ქალებისას, ქალიშვილები გულისხმება. პოლიციას ქაღალდზე მოზდის და სთხოვენ, რომ ამა და ამ ნიშნების ქალი გვაპოვნინეთ, დაიკარგაო. ციტატის დასასრული. საქმე ეხებოდა მეჯლისებს, რომლებიც თბილისში იმ პერიოდში ყოველ დღე ღამის თევით იმართებოდა. ზოგჯერ კი რამდენიმე დღეც კი გრძელდებოდა. სწორედ ამ მეჯლისებზე და მასკარადებზე დადიოდნენ თურმე მანდილოსნები აქტიურად. საგულისხმოა, რომ ეტყობა გართობას უშლიდნენ ოჯახში. და ამიტომ ხშირ შემთხვევაში სახლიდან გაპარვაც კი ჭირდებოდათ. მათ დაკარგულად მიიჩნევდნენ და ძებნას აცხადებდნენ. გაზეთი იმასაც წერს, რომ თურმე ამ გასართობ ადგილებში მანდილოსნები ხშირად სამასკარადე მიღბებით ან პირბადეებით გადაადგილდებოდნენ, რათა ვინმეს მარტივად არ ამოეცნო და ეტყობა არ დაებრუნებინათ სახლში. რას არ გააკეთებ ადამიანი, როცა გული იქით მიგიწევს, სადაც ერთობიან და სადაც ცხოვრება დულს, გიორგი, არა? ის მე ძალიან პრაქტიკულად ეს იყო რა, რამდენიმე დღიანი თუ იყო გადაბმული, ოფენეარია რა. ის რეკლამები მომეწონა ძალიან იმის მერე რო არ შეცვლა, მე ყველა რადიო რეკლამაში რო ეგეთი დიალოგები არის. როგორი? აი რაღაც სიტუაციური დიალოგები რო გამოიყენებს. ხო, უფრო ხმოვან რეკლამას მართალი ხარ, უფრო ხმოვან რეკლამას გავს ის საგაზეთო რეკლამა, რაც წავიკითხეთ, მართალი ხარ, ხო ეს დიალოგი ძალიან სახალისო იყო. ჯერ კიდევ მაშინ როცა ბათუმს ეძახდნენ სხვათა შორის, ხო ესეც? ბათუმ. აგძელებ ხო? სანამ შენთან გადმოვინაცვლებ ერთი წუთით ამ თემაზეც მინდა მე შენი კომენტარი. კედების თემა მინდა რომ გავაგრძელოთ, რომელიც დავიწყეთ წინა ბლოკში. ამჯერად თანამედროვე კედებს გულისხმობ და არა სააუქციონოდ რომ გამოვაქვთ ხოლმე და ესეთი ძალიან იშვიათი და ლიმიტირებული რაოდენობით რო გამოდის. ვერსაჩეს სახლმა ჯენიფერ ლოპეს 50 წლის იუბილეს საგანგებო საჩუქრით მიულოცა. ახალი სპორტული ფეხსაცმელი იმ ლეგენდარული კაბის შთაგონებით შეიქმნა, რომელიც ამერიკელ პოპ ვარსკვლავს 2001 წელს გრემის დაჯილდოებისთვის შეუგერეს. კაბამ მაშინ უდიდესი მოწონება დაიმსახურა მოდის კრიტიკოსებისა და მედიის წარმომადგენლების მხრიდან. თავად ლოპესიც მიიჩნევს, რომ ვერსაჩეს ეს კაბა მის ცხოვრებაში ერთ-ერთი ყველაზე დასამახსოვრებელი და მნიშვნელოვანი მოდური სამოსია. ამ კაბას მიეძღვნა ახალი სპორტული ფეხსაცმელიც, რომელსაც შესაბამისი სახელი დაარქვეს ჯაჭვური რეაქცია. ლოპესის კაბის ფერებში გადაწყვეტილი კედები შეზღუდული რაოდენობით გამოვა და თითოეული წყვილის ფასი 1075 ამერიკულ დოლარად გაიყიდება. მოდელები ქალებისა და მამაკაცებისთვისაც ნიუ-იორკისა და ბოსტონის მაღაზიათა ქსელში სწორედ დღეიდან უნდა ჩაეშვას. იცი რა, ფერადი ფეხსაცმელი ზაფხულში ძალიან მოწონს.
შენ პერანგებს უფრო ანიჭებ. ბატონო? $1700 ძალიან. არა, ნუ ხო, შესაძლებელია, რა თქმა უნდა, ხა გასაგებია რომ შეიძლება არ მოგინდეს მაინდა-მაინც ამის ყიდვა, მაგრამ ხა თქვენ ისიც ხო ვიცით რომ ფეიკები წამოვა. ამის მაგვარი ჩინეთიდან უხვათ. რაც არ უნდა აკონტროლოს ამერიკამ, ეს მაინც ასე ხდება, გინდაც იტალიამ. ეხლა რა გინდა შენ რომ გვიამბო? ზოგადად ელონ მასკი ისეთი დიდი ფიგურა არის ტექნოლოგიებში, რომ დღევანდელი დღეც მის გარშემო ამბავს გარეშე არ ჩაივლის. Boring კომპანია ქვია მის ერთ-ერთ ძალიან ცნობილ კომპანიას. Boring კომპანია ითარგმნება როგორც მოსაწყენი კომპანია, რაც ისეთ სასაცილო ფაქტი არის, იმიტომ რომ ამ კომპანიას ნამდვილად ვერ დავარქმევთ მოსაწყენს. რას და მოსაწყენს ვერ დავარქმევთ. ეს არის კომპანია, რომელიც სტარტაპი, რომელიც ემსახურება ტრანსპორტირების, ანუ ქალაქში გადაადგილების და ქალაქთა შორისო გადაადგილების გამარტივებას ადამიანებისთვის. კონკრეტულად Hyperloop-ი რო არის ეს გვირაბი, ძალიან გრძელი გვირაბის პროექტი რო აქვს. რა ქვია კაცო? აი ეს ეკრანზე რასაც ხედავთ, ეს არის გვირაბი, რომელიც პრინციპში ქალაქზე არის ეს გათვლილი რა და მანქანები ჩადის და მას მანქანა მაგდება, ანუ მანქანის ტარება არ გიწევთ, მანქანა მაგდება სპეციალურ პლატფორმაზე, რომელსაც გადავყავხართ A პუნქტიდან B პუნქტამდე. ხო და ამ კომპანიამ პირველად მოიზიდა, გუშინ გავცელდა ამ ამბის შესახებ ინფორმაცია, პირველად მოიზიდა გარე ინვესტიცია, ანუ აქამდე მთელი ინვესტიცია, რაც ამ კომპანიაში ჩაიდო, თვითონ ელონ მასკის მიერ იყო ჩადებული და 120 მილიონი მოიზიდა ამ კომპანიამ, რაც ისეთი საგულისხმო ფაქტი არის, იმიტომ რომ ზოგადად ელონ მასკის პროექტები ძალიან გვიან იღებენ ხოლმე ინვესტიციას, იმიტომ რომ წარმოუდგენლად რაღაც გაუთვლელი პროექტები არის ხოლმე, ანუ ფინანსურ ჭრილში ძალიან რთულია გათვალო, მომგებიანი იქნება, წამგებიანი თუ მორიგი ელონ მასკის ახირება არის ხოლმე. ფანტასმაგორიული იდეებია და ამით უსწრებს ის დროს. თვითონ სხვა შორის ინვესტორები იძახიან ხოლმე დიდი ვენჩერული კაპიტალის კომპანიები იძახიან ხოლმე, რომ ზოგადად ელონ მასკის კომპანიებში ინვესტიცია მხოლოდ იმის გამოც არ ღირს, რომ თვითონ ეს პერსონა არის ძალიან ჯიუტი და უცნაური ადამიანი და მასთან ურთიერთობა წარმოუდგენლად ჭირს ხოლმე. განსაკუთრებით ის ძალიან ხშირად 50%-ზე მეც თავისთვის იტოვებს ხოლმე შესაბამისად კონტროლის პაკეტს და ამ ყველა გადაწყვეტილებას საბოლოო ჯამში თვითონ იღებს. შესაბამისად ერიდებიან ხოლმე ხშირად მის კომპანიებში ინვესტიციის ჩადებას, თუმცა ეს ძალიან კარგი ფაქტია და ეს ამბავი მოყვა, ანუ 2 თვის წინ ელონ მასკმა გააფორმა პირველი კომერციული კონტრაქტი ლას-ვეგასის მერიასთან და უკვე დაწყებული არის სამუშაოები ლას-ვეგასში აი ესეთი გვირაბის აშენებაზე. შესაბამისად ინვესტორებმაც რაღაც ფულის სუმი იგრძნეს როგორც ჩანს და დაინტერესდნენ ამ პროექტით. პლატფორმაზე შეაყენინებ მანქანას და თვითონ მიდისო, ხო თქვი ამ გვირაბში და ჩვენთან არის ესეთი ავტომატური სამრეცხაოები რო არის, ხო იცი? იქ არის ესეთი პლატფორმები, თქვენ ცოტა ჩამოიწიე გაასწორ, შეგაყენებენ და მე 1 მეტრს თუ 3 მეტრს გაგატარებს, რომ ამ ჯაგრისებმა სათანადოდ და კარგად გაარეს, ხო შე? აი მაგ პლატფორმებთან მაგ პლატფორმებისგან განსხვავებით ეს პლატფორმა ანვითარებს სადღაც 100-150 კმ/სთ სიჩქარეს ესამისად. გაცილების მაღალ ტექნოლოგიებზე არის საუბარი ვიდრე ეს. არც მეორე ნიუსის დროც თუ გვაქვს, არის ძალიან საინტერესო პრინციპში მიღწევა არის თუ რაც ძალიან სასიამოვნო ნიუსი არის განსაკუთრებით ზაფხულის ცხელი დღეებისთვის. ეს არის Sony-ს საიტზე დაიდო, Sony-ს აქვს ესეთი პროგრამა crowdfunding-ის, ამ თავის საიტზე ეწევა ხოლმე სხვადასხვა პროექტების crowdfunding-ი არის უბრალოდ ინვესტიცია რაღაცა კონკრეტული პროექტისთვის ინვესტიციის მოზიდვა ადამიანების გან და არა დაუშვათ ინვესტორებისგან. შესაბამისად ამ Sony-ს საიტზე დაიდო ესეთი პროექტი, რომელსაც ქვია Reon Pocket-ი და რომელიც აკეთებს ერთ რაღაცას, ანუ ზაფხულში, როცა ხართ გარეთ და კონდიციონერის ხელმისაწვდომობა არ არის, შეგიძლიათ ეს ძალიან პატარა მოწყობილობა დაიმაგროთ მაისურის უკანა ნაწილში პერანგის შიგნით და გარეთაც ზაფხულის ცხელ დღეებში შეგიძლიათ ესე კომფორტულად იაროთ. ჩემი პირადი კონდიციონერია. პირადი კონდიციონერი არის.
არ ვიცი რამდენად გამოვა ეს ტექნოლოგიურად, იმიტომ რომ მე რაღაც ესეთ შეგრძნება მაქვს, საერთოდ ხერხებლის პრობლემები მაქვს ხოლმე ხშირად და რაღაც ესეთ შეგრძნება მაქვს, რომ ზურგში რო ეგეთი ფრეონიანი რაღაცა დავიმაგრო, აუცილებლად მეორე დღეს გამიშეშდება ეს ზურგი და არ ვიცი როგორ გამოვა, ნახოთ, ბევრი დეტალი არ არის სამწუხაროდ მოცემული ამ პროექტთან დაკავშირებით, თუმცა ერთ შეხედვით ძალიან საინტერესოდ ჟღერს ეს ინფორმაცია ვიპოვე მარკეტერის საიტზე, მარკეტერი არის ჩვენი მედია პარტნიორი და დიდი მადლობა მე ზუსტად ვიცი რომ თუ გამოვა ერთ-ერთი პირველი ვიქნები, ვინც თუ ძალიან ძვირი არ ეღირება რასაკვირველია, ვისაც დაინტერესებს ამის მოხმარება, იქიდან გამომდინარე ყველა მიცის ჩემს გარშემო რომ რაღაცა მუდმივად რაღაც გაგრილებას ვცდილობ სხვადასხვა მეთოდებით, ანუ გულისხმობ იმას, რომ ზაფხულშიც და არა მარტო ზაფხულშიც, უბრალოდ ეხა ეგ საკითხია, რომ მართლა არ უნდა გაგიციოს რაღაცა კონკრეტული ადგილი, მაგრამ ანუ ეხა ესეც არ იქნება რა. ალბათ. ყოველ შემთხვევაში არის crowdfunding-ზე ეს პროექტი. დაახლოებით მთელი ღირებულების ნახევარი არის შეგროვილი და თუ ასე გაინტერესებს, შეგიძლია მიხვიდე და ცოტათი დაეხმარო ამ პროექტს, რომ მერწი $10. იცი რა, მე შენ სანამ მოყვები რაღაცას მინდა ჩვენ აღვნიშნეთ წინა კვირაში და ეს იყო რაღაც მართლა წარუშლილი კადრები, როდესაც შენ ჩამოქაჩა აპლიკაცია და კიდევ ერთხელ შეახსენე ყველას NASA-ს ახალი აპლიკაციით, რომ Apollo 11-ის გაფრენიდან მთვარეზე 50 წელი გავიდა და რაღაცნაირად ამას ეხმიანება პიერ კარდენიც და ძალიან მინდა რომ ეს ამბავი ვუამბო ჩვენს მაყურებელს, იმიტომ რომ სწორედ ამ პერიოდს უკავშირდება მისი რენესანსული შემოქმედებითი პერიოდის. პიერ კარდენი მომავლის მოდა ამ სახელწოდებით ექსპოზიციას ნიუ-იორკის ბრუკლინის ხელოვნების მუზეუმი მასპინძლობს. როგორც მუზეუმის ოფიციალურ გვერდზე ვკითხულობთ, გამოფენაზე ფრანგი დიზაინერის მიერ 1980-იან წლებში შექმნილი ფუტურისტული სამოსი და ნივთები, ჯამში 170 ექსპონატია წარმოდგენილი. კარდენის ატელიედან და არქივიდან შეგროვებულ ნივთებს შორისაა კოლექციები ლუქსის სეგმენტიდან და პრეტაპორტეს ხაზიდან, ასევე განათებისა და ავეჯის დიზაინის ჩანახატები, პირადი ფოტოები და ამონარიდი დოკუმენტური თუ მხატვრული ფილმებიდან. გამოფენა ბრუკლინის ამ მუზეუმში 2020 წლის 5 იანვრამდე გაგრძელდება. პიერ კარდენის საქმიანობა მოდის სფეროში 1960-იან წლებში მთვარეზე ადამიანის გაფრენასა და კოსმოსურ სფეროში გაკეთებულ გარღვევებს დაემთხვა და ახალი ტექნოლოგიები და მომავლის სამყაროსადმი ინტერესი მისი შემოქმედებაშიც ძალიან მკვეთრად აისახა. მე ვქმნი სამოს მომავლისთვის, რომელსაც ჯერ არ უარსებია, ხვალინდელი სამყაროსთვის, ამბობდა პიერ კარდენი, რომელიც კოსმოსური ეპოქის ერთ-ერთ პიონერ დიზაინერად არის მიჩნეული. When you look at a career like Pierre Cardin's in a museum, you really begin to notice ეს პიერ კარდენის ისტორია კოსმოსთან მიმართებაში ახლა კი თანამედროვე მოვლენების შუაგულში დღის ამბებს გავყვეთ ერთად პირველზე. ნინო, კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ეთერშია დღის ამბები 12 საათზე, მე გიორგი კიკაბიძე ვარ. პატიმრობა თუ გირაო რამდენიმე წუთის წინ პროკურატურამ საქალაქო სასამართლოს TBC ბანკის დამფუძნებლებისთვის აკვეთი ღონისძიების შეფარდების თაობაზე მიმართა. პროკურატურა კვლავ არ აკონკრეტებს აკვეთის რა ღონისძიებას მოითხოვს ხაზარაძისთვის და ჯაფარიძისთვის. როგორც იცით, სახელმწიფო ბრალდება TBC-ის დამფუძნებლებს 17 მილიონამდე ამერიკული დოლარის უკანონო ლეგალიზაციას ედავება. სწორედ TBC ბანკის საქმესთან დაკავშირებით დღეს ჟურნალისტები პრემიერის პოზიციით დაინტერესდნენ. მისი თქმით, ქვეყანაში სამართლიანი და ობიექტური მართლმსაჯულებაა. მამუკა ბახტაძის განცხადებით, ქვეყანაში არიან უპასუხისმგებლო პოლიტიკოსები, რომლებიც ყველა პროცესისგან პოლიტიკური ქულების დაწერას ცდილობენ. კანონის წინაშე ყველა თანაბარია, ამბობს პრემიერი. ამ წუთებში ირაკლი ოქრაშვილის დაკავებასთან დაკავშირებით პარტიაში განცხადება კეთდება, მოვისმინოთ რაც ამბობენ თანაპარტიელები. ეს არის ივანიშვილის ხელისუფლების მიერ რუსული საოკუპაციო ძალის პარლამენტში დასმით გამოწვეული პოლიტიკური რეპრესია. ხელისუფლება ცდილობს ანტისაოკუპაციო მიტინგის არაპროპორციული გზით დარბევის, რასაც მოყვა სისხლისღვრა ათეულობით ადამიანის დასახით შევა, მათ შორის 36 ჟურნალისტის სხეულის დაზიანება გადაფაროს ოპოზიციური ლიდერების მიმართ პოლიტიკური ბრალდებების შეთხზვით და მათი დაკავებით. მიტინგიდან ერთი თვის განმავლობაში, მიუხედავად სასამართლოში დაკითხვისა,
ირაკლი ოქროაშვილი არ ყოფილა დაკავებული. ის დააპატიმრეს მხოლოდ მას შემდეგ, რაც ნათელი გახდა, რომ დამოუკიდებელი ტელევიზია რუსთავი 2-ის აქციების 100% ეკუთვნის სწორედ მას და ეს ფაქტი დადასტურებულია პარიზის სააპელაციო სასამართლოს ექსპერტიზის ოფიციალური დასკვნით. ქართული საზოგადოებისთვის ნათელია, რომ ოპოზიციური პარტია გამარჯვებული საქართველოს ლიდერის ირაკლი ოქროაშვილის დაპატიმრების საფუძველი არის მისი მკვეთრი პოლიტიკური განცხადებები და ხელისუფლების მიერ დამოუკიდებელი ტელევიზია რუსთავი 2-ის დახურვის სურვილი. რაც გააკეთა პრემიერმა ბახტაძემ დღეს, რომ მან სახელმწიფოს მეთაურმა დემოკრატიული სახელმწიფოს ლიდერმა პრაქტიკულად პირდაპირ თქვა ირაკლი ოქროაშვილზე, რომ ნათელია ყველაფერი და რომ თუნდაც არსებობს რაღაც კადრები, სადაც ყველაფერი ნათელია და რომ ის სწორად არის დაპატიმრებული და უკარნახა გამოძიებას პირდაპირ სახელმწიფოს მეთაურმა, რომ და ეს არის სიცხვილი, ეს არის დანაშაული და ეს არის თავის მოჭრა სახელმწიფოს, სადაც სახელმწიფოს მეთაური ასე იქცევა. დიდი მადლობა ბატონო გრიგოლ. მოგესალმებით. საქართველოში დაიწყო პოლიტიკური რეპრესიები. სულ უფრო და უფრო მატულობს პოლიტპატიმრების რიცხვი და ერთ-ერთი მათგანი გუშინ გახდა გამარჯვებული საქართველოს ლიდერი, ოპოზიციის ერთ-ერთი ლიდერი, ბატონი ირაკლი ოქროაშვილი. საღამოს 7 საათიდან დილის 7:30-მდე ვიყავი რუსთაველის პროსპექტზე და სრული პასუხისმგებლობით შემიძლია ვთქვა, რომ არავითარი ძალადობა არ დაუგეგმია, არავითარი კონსულტაციები სახელმწიფო გადატრიალების მიზნით არ დაუგეგმია და მონაწილეობა მასში არ მიუღია, არავითარი ჯგუფი არ შეუქმნია, რომლის მიზანიც ხელისუფლების ძალადობრივი გზით შეცვლა იყო, იცავდა რუსთაველის პროსპექტზე კონსტიტუციურ უფლებებს მოქალაქეების და ჩვენი სახელმწიფოს ღირსებას. აუცილებლად გამოვიყვანთ ციხიდან, აუცილებლად გამოვიყვანთ და არ მივცემთ საშუალებას ხელისუფლებას დაატეროროს ოპოზიცია და ასე სათითაოდ ამოაძროს ოპოზიციიდან ის ხმები, რომელიც ჩვენი სახელმწიფოს ნორმალური განვითარების გზას იცავენ. დიდი მადლობა. რო გამოვიყვანთ მე რომ მოგიყვებით. გამარჯობათ. პოლიტიკური მოწინააღმდეგის, პოლიტიკური ოპონენტის უსაფუძვლო ბრალდებებით დაპატიმრება არის მცდელობა კრემლიდან დანიშნულ მეფის ნაცვალმა ივანიშვილმა ქვეყანაში დაამყაროს დიქტატურა. მცდელობა, რა თქმა უნდა, ეს ვერ გაუვა. რა თქმა უნდა, ირაკლი ოქროაშვილის დაპატიმრებას არანაირი რეალური საფუძველი არ უდევს, გარდა იმისა, რომ დიდი ალბათობით დასტურდება მის მიერ გამოქვეყნებული დოკუმენტის ნამდვილობა რუსთავი 2-ის მესაკუთრეობასთან დაკავშირებით. და მეორე, რამაც ალბათ ყველაზე მეტად აღაშფოთა ივანიშვილი გახლავთ ის, რომ ირაკლი ოქროაშვილმა ამხილა ის იმ უკანონო ქმედებებში, რომელსაც ჩადის ეს რეჟიმი. ესაა შეთხზული საქმეები, შეკერილი საქმეები, პროკურატურისა და სასამართლოს მართვა ერთპიროვნულად შუშის სასახლიდან და ამის გამოვა სწორედ დაიწყო მან დევნა პოლიტიკური ოპონენტებისა. ეს მისი მცდელობები დამთავრდება კრახით, ის აუცილებლად დაიმძიმებს თავის განაჩენს, პოლიტპატიმრები აუცილებლად განთავისუფლდებიან მალე, ხოლო ივანიშვილი და მისი ბანდა მიეცემა პასუხისგებაში იმ გამყიდველური ქმედებების გამო, რომელსაც ის ქვეყნისა და ხალხის წინაშე ჩადის. მადლობა. მოგესალმებით, ჩვენ აქ ვდგავართ ძალიან განსხვავებული პარტიები ერთმანეთისგან. მაგრამ დღეს ქვეყანაში შექმნილია ისეთი ვითარება, ბიძინა ივანიშვილი ისეთ ნაბიჯებს დგამს, რომ ყველა პარტია ფიქრობ და ასეც ხდება, ერთად ვდგავართ. ბიძინა ივანიშვილს აქვს ერთი მიზანი, მან დაიწყო დიდი ხნის წინ ასეთი ტიპის ქმედებები, შეგახსენებთ ციანიდის საქმეს ეკლესიაში, შეგახსენებთ რეპერების საქმეს, როდესაც პატრულის თურმე დისკრედიტაციისთვის დააკავა რეპერები, ბასიანის საკითხებს, ის ცდილობს დისონანსის შეიტანოს ყველა ჯგუფებში და ეხლა გადავიდა პოლიტიკურ დევნაზე. როდესაც ვნახეთ ნიკა მელია მარტო პარლამენტში, სადაც ჩამწკრივებული პარლამენტარები თანახმა იყვნენ და ხმა მისცეს
იმუნიტეტის მოხსნა ცხადი იყო, რომ ბიძინა ივანიშვილი გააგრძელებდა პოლიტიკურ რეპრესიებს. მისი მიზანია ამ რეპრესიების დროს დისონანსი შეიტანოს პოლიტიკურ პარტიებს შორის ამ დიალოგში, რასაც ის ხედავს უკვე რამდენიმე ხანია, რომ ჩვენ ძირითად საკითხებზე თანხმდებით და ერთად ვდგავართ, ის ფიქრობს, რომ ასეთი ტიპის რეპრესიებით შეაშინებს პოლიტიკურ ფიგურებს, ბიზნესს და ვერ შევძლებთ ჩვენ ერთმანეთთან საუბარს. როცა კითხულობთ, როგორ შეძლებთ ამ ადამიანების დახსნას, პირდაპირ გეტყვით, აგონიაში მყოფი ხელისუფლება, როდესაც ასეთ კატასტროფულ ნაბიჯებს დგას, მთელი სურათი უნდა დავინახოთ, ეს არის მთელი ჯაჭვი, როდესაც გვესმის მელიას წინააღმდეგ, ოქრუაშვილის წინააღმდეგ, ხაზარაძის წინააღმდეგ, ის გადადგა ისეთ ნაბიჯებს, რომელსაც არც კი ველით. ამიტომ ამ პროცესში ჩვენ უნდა ვიყოთ ძალიან ფრთხილად და უნდა შევახ მას თუ არ ახსოვს, ჩვენ ხომ კარგად გვახსოვს, რომ თელმა საზოგადოებამ კარგად იცის. აგონიაში მყოფი ხელისუფლება, როდესაც დგამს ასეთ კატასტროფულ ნაბიჯებს და ფიქრობს, რომ ძალაუფლების სენარჩუნება შესაძლებელია მხოლოდ ძალაუფლების დემონსტრირებით, აუცილებლად მასხლება საზოგადოებასთან და ეს ასე მოხდება. თავარია ჩვენ შევძღოთ ყველამ ერთად, საზოგადოებასთან ერთად, პოლიტიკურმა პარტიებმა, რომ ეს ძვირი არ დაუჯდეს ამ ქვეყანას და სწორედ ამიტომ ჩვენ ვიდგებით ერთად და ბიძინა ივანიშვილი ვერ მიაღწევს იმას, რომ მისი რეპრესიებით და ძალის დემონსტრირებით დისონანს შეიტანს პოლიტიკურ პარტიებს შორის. მოგესალმებით. რომ გითხრათ, რომ არ ველოდი მსგავს ყველაფერს ველი, იმიტომ რომ როდესაც პატრონყმული წყობა, ეს არ არის ფეოდალურს თავის წესი და რიგი აქვს, რომ ჩახედავთ ისტორიას, რაღაცა წესში და რიგში ეტევა, იქ რაღაცის მცდელობები აქვს. ეს არის პატრონყმული წყობა და ამ დროს ოლიგარქი გაბედავს იმდენს, რამდენსაც გააბედინებს მას ხალხი. ამიტომ თქვი მე, რომ განსაკუთრებით ეშინოდა მას პირველი დღის. რატომ აღნიშნავ პირველ დღეს? პირველ დღეს იყო გულანთებული, სრულიად არავიზე დამოკიდებული ხალხი და აქ არის ზაღლის თავი დამარხული, საქართველოს იხილა საქართველოს დამოუკიდებლობის საფრთხე და სახელმწიფოებრიობის გადაბარების მცდელობა. აბსოლუტურად. ამის განხილვის გარეშე ყველას ვისაც დააკავებენ, ეს არის ხელისუფლების სურვილი და ახალი დანაშაულის ჩადენის მცდელობა. იმიტომ რომ დანაშაული საქართველოს წინაშე ჩაიდინა საქართველოს ხელისუფლებამ, როდესაც საკანონმდებლო ორგანოს პირველ სკამში ჩამჯდარი ვიხილეთ უმაღლესი ასე ვთქვათ ჩინოვნიკი პუტინისა. აი აქედან იწყება სურათი და არა შემდეგ უკვე სადაც კულტუროლოგიურად ძალიან ეს იყო ოპოზიციის საგანგებო განცხადება ირაკლი ოქრუაშვილის დაკავებასთან დაკავშირებით. ოპოზიცია ამბობს, რომ ირაკლი ოქრუაშვილის დაკავება პირდაპირ კავშირშია მის განცხადებებთან მიმართებაში და ასევე ოპოზიცია ამბობს, რომ მისი დაკავება პირდაპირ კავშირშია რუსთავიორის საქმესთან დაკავშირებით. აი ასეთი იყო დღის ამბები 12 საათზე, დღის ამბები პირდაპირ ეთერში ზუსტად 13 საათზე დაბრუნდება. სწორედ პირველ საათზე შემოგიერთდებით ისევ. მანამდე ფრანგული კომპანია სისტრა სულ მალე დაასრულებს დოკუმენტზე მუშაობას, რომლის მიხედვითაც თბილისის მერიამ დედაქალაქის სატრანსპორტო სქემა უნდა შეიმუშაოს. უკვე ცნობილია რამდენიმე გადაწყვეტილება, რაც ქალაქში გადაადგილების სურათს რადიკალურად შეცვლის. რა ცვლილებები იგეგმება თბილისის სატრანსპორტო პოლიტიკაში? ამის შესახებ აქ მოგვიყვება ახლა ჩვენი ჟურნალისტი სანდრო ცხვარაძე, რომელიც ჭავჭავაძის გამზირიდან პირდაპირ ეთერში გვერდდება. სანდრო, რა ცვლილებების შესახებ გინდა რომ ეხლა უწყო ტევ პირველის მაყურებელს? ნინო, ჩვენ ახლა ჭავჭავაძის გამზირზე ვიმყოფებით, სადაც სარეაბილიტაციო სამუშაოები აქტიურად მიმდინარეობს. ერთი რაც დანამდვილებით ვიცით, როდესაც აქ მორჩება სარეაბილიტაციო სამუშაოები, ჩემგან ცოტა მოშორებით გზის სავალ შუა ნაწილზე მოეწყობა საავტობუსე ზოლები, რომელშიც ივლიან ავტობუსები მათთვის განსაზღვრულ გზებზე. ამ გადაწყვეტილების შესახებ რამდენიმე დღის წინ საზოგადოებას თბილისის მერმა კახა კალაძემ აცნობა. თბილისის მერიამ ეს გადაწყვეტილება ფრანგული კომპანია სისტრას რეკომენდაციით მიიღო, რომელიც თბილისის სატრანსპორტო სქემის შემუშავებაზე მუშაობს. გზის სავალ ნაწილზე, შუა სავალ ნაწილზევე მოეწყობა ავტობუსის გაჩერებები, იმისათვის რომ გზავრები ტროტუარიდან გაჩერებებზე უსაფრთხოდ გადაადგილდნენ, ასევე იგეგმება
ჭავჭავაძეზე დამატებით შუქნიშნებისა და ზებრა გადასასვლელების მოწყობაც. კიდევ რა სიახლეებს უნდა ველოდოთ და ზოგადად რა ითვალისწინებს თბილისის სატრანსპორტო პოლიტიკის რეფორმა, ახლა უფრო მეტ დეტალს შევიტყობთ თბილისის მერის ტრანსპორტის საქალაქო სამსახურის უფროსისგან, მამუკა მულაძისგან. მოგესალმებით ბატონო მამუკა. პირველ რიგში მინდა გკითხოთ, რა განსხვავებას იძლევა გზის შუა სავალ ნაწილზე მდებარე ზოლი იმისგან, თქვათ, რაც პეკინზე ან შარტავაზე გვაქვს, გულისხმობ მარჯვენა მხარეს მდებარე საავტობუსო ზოლს. პირველი და მნიშვნელოვანი რაც არის შარტავა-კოსტავას ქუჩა, როდესაც გაკეთდა ჩვენ მოცემულობაში 10 დერეფანი არ ქონდა გადმოცემული. შესაბამისად, როდესაც ჩვენ 10 დერეფანი გადმოგვეცა, 10 დერეფანი მოიცავს 40-მდე ქუჩას. 40 ქუჩიდან ერთ-ერთი არის ჭავჭავაძის გამზირი. შესაბამისად, ჩვენ სასწრაფო წესით გამოვაცხადეთ სახელმწიფოს შესყიდვა, რომ დეტალური პროექტირება მომხდარიყო აღნიშნული ქუჩის. დერეფანი ითვალისწინებს იმ მოცემულობას, რომ სწრაფი გადაადგილების სისტემა უნდა შეიქმნას და კომფორტი, როგორც ავტობუსების სწრაფი გადაადგილების ნაწილში, ასევე ქვეითების ჩასხდომა გადმოსხდომის ნაწილში და ქუჩის გადაკვეთის ნაწილში. შესაბამისად, რაც ჩვენ დაუკვეთეთ და უცხოელი ექსპერტები არიან ჩართულები ჭავჭავაძის ნაწილში, ის რაც ჩვენ მოგვეწონა და იყო საუკეთესო ვარიანტებს შორის, ეს არის ჭავჭავაძის ნაწილში გაკეთდეს შუაში ავტობუსების ზოლი. რატომ არის კარგი? ჭავჭავაძეს თუ ჩვენ დავაკვირდებით, ხო? ორივე მხარეს, ამსო და ჩამოსვლო მხარეს არის ძალიან ბევრი კვეთები. შესაბამისად, ჩვენ გვექნება მოცემულობა, რომ ავტობუსებს ექნება ბევრი შემაფერხებელი კვეთა და სწრაფად ვერ დაფარავს აღნიშნულ მონაკვეთს. ვინაიდან ჭავჭავაძის გამზირი გახდება შემადგენელი ნაწილი დანარჩენი დერეფნების, როგორც არის თამარაშვილი, ვაჟა-ფშაველა, ყაზბეგის ქუჩა, გაგარინი, მარშალ-გელოვანი, რობაქიძის გამზირი, ეს ლუბლიანას ქუჩაა მოაზრებული, რაც დაკავშირდება გლდანთან და დიდიღომთან, ხო? ანუ ეს იქნება ის ძირითადი 10 სატრანსპორტო დერეფანი, ხო? არა, ეს არის ქუჩები არის. ჩვენ ჭავჭავაძის და ხიზანიშვილ ვეკუას შემდგომ, რაზეც უკვე მიმდინარეობს დაექსპერტება და რეაბილიტაციის დროს ქუჩები როგორი იქნება მოწყობაზე გვექნება კონკრეტული ხედა აგვისტოს ბოლოს ჩვენ დეტალური დიზაინი და მოდელირება გვექნება, ჩვენ წინასწარ ვნახავთ თუ აღნიშნულ ქუჩაზე როგორი მოძრაობა იქნება, როგორც ქვეითებისთვის, ავტობუსებისთვის. შუქნიშანიც კი ესე რომ თქვათ ბავშვური ტერმინით ლაპარაკს დაიწყებს ავტობუსთან, შუქნიშანი წინასწარ განსაზღვრავს, რომ ავტობუსი კვეთებზე გაატაროს, იმიტომ რომ შეფერხების გარეშე მოხდეს გაჩერებასთან და შესაბამისად ქვეითისგან, როდესაც დაიცლება ავტობუსი მგზავრისგან, ის ქუჩაც გადაკვეთოს კომფორტულად. ნახე, ეს მასში საბოლოოდ მასში იქნება. ამის შემდგომ ჩვენ 25 ქუჩაზე, ანუ 10 დერეფნიდან 40 ქუჩიდან ორი ქუჩა ხო არის და გამზირი ჭავჭავაძე და ხიზანიშვილი ვეკუა, ხო? დანარჩენ 25 ქუჩაზე კიდე ჩვენ ბაზისმრობა გამოცხადებული და სახელმწიფო ტენდერი გამოცხადდება და გვეწოდინება ტენდერში გავარჯვების გამოვლენიდან 7 თვეში თუ ეს ქუჩები დიზაინურად შუაში გაივლის ავტობუსები გვერდებზე გაივლის ველობილიკების სად იქნება? ზუსტად როგორი სქემა გვექნება ჭავჭავაძეზე? ანუ ეს შუაში მოძრაობას ავტობუსები ვაკის პარკიდან დაიწყებენ და შემდეგ აქამდე გამოვყვევენ მელიქიშვილი და რუსთაველიც შეუერთდება. პერსპექტივაში მელიქიშვილი მოაზრებული არის, რომ ავტობუსებისთვის იყოს ორმხრივი. რუსთაველიდან წამოსული ავტობუსები მელიქიშვილის გამოივლიან პირდაპირ ჭავჭავაძეზე ესე მოხდებიან, ანუ ვარაზის ქუჩის კეკელიძის და მელიქიშვილის კვანძზე მოხდება გადალაგება ავტობუსების და კვანძი აქ შეიცვლება მთლიანად. შესაბამისად, კვანძი ანუ აქედან ჭავჭავაძიდან რომ მელიქიშვილის გავლით გააგრძელებს ავტობუსის სიარულს, ისევ შუაში ივლის თუ თავისი ზოლი ექნება მარჯვნივ. ეგ შემდეგი მოდელირების და დეტალური დიზაინის საკითხი არის, თუმცა მანამდე რაც ჩვენ რეკომენდაცია გააკეთეს სხვა კვლევის ფარგლებში, ჩვენ არ დაგვიკვეთია ეს რეკომენდაციაც მოვიწონეთ და გვაქვს. თუმცა შემდეგ დეტალურ დიზაინში რა შემოგთავაზებენ, თუმცა პირველი ეტაპისთვის მოაზრება რაც არის ცალმხრივი დარჩება კერძო ავტომობილებისთვის, თუმცა ორმხრივი უნდა იყოს ავტობუსებისთვის. თუმცა ამას დეტალურში ვიხილავთ, დამოკიდებულია იმაზე, რომ თუ რამე ვარიანტი იყო, რაც უფრო გაადვილებს ქვეითის და ავტობუსის გადაადგილებას და სისწრაფეს, ხო, ჩვენ ამ მოდელზე ავეწყობით. თუმცა მოდელი, რომელიც წარმოგვიდგენს მოდელები, ჩვენ არჩეული გვაქვს ეს მოდელი, რომ შუაში იყოს მოძრაობა. სანდრო ცხვარაძეს ვემშვიდობებით, რომელიც ჭავჭავაძის გამზირიდან სატრანსპორტო მიმოქცევისა და ახალი საგზაო მარშრუტების
შესახებ გვიამბობდა, ცვლილებებს აუცილებლად პერიოდულად ისევ მოგაწვდით, ვპირდებით ჩვენს მაყურებელს. მანამდე წესრიგი და ერთობა ადრენალინის და თავგადასავლების სადარაჯოზე რა მიზნით შეიქმნა საქართველოს მოტომოყვარულთა გაერთიანება, რის თქმა სურთ საზოგადოებისთვის და რა დატვირთვა შეგვიძლია შევძინოთ ორბორბლიან ტრანსპორტს. ქართველი ბაიკერები შოთა ჩანგსელიანმა გადაიღო თავისი რეპორტაჟისთვის, რომელსაც ახლა წარმოგიდგენთ. საქართველოს მოტომოყვარულთა გაერთიანება სტარტისთვის მზადაა. ასე იწყება თავგადასავალი, რომელსაც ფინიში არ აქვს. სტერეოტიპი, რომ მოტოციკლი მხოლოდ სისწრაფესთან და სახიფათო გართობასთან ასოცირდება, იმსხვრევა. სპორტული და ექსტრემალური დატვირთვის გარდა, იგი შესაძლოა გახდეს უსაფრთხო გადაადგილების, სამოქალაქო ინიციატივების, ქველმოქმედების, აქტიური ცხოვრების სტილის და გარკვეული იდეის მამოძრავებელი ძალა. სწორედ ამ სურვილით და ხედვით შექმნა რამდენიმე მეგობარმა საქართველოს მოტომოყვარულთა გაერთიანება. სადღაც 1 წლის წინ მოგვივიდა ეს იდეა და ჩამოყალიბდა მეახლობით ამ კუთხით, რასაც დღეს ხედავთ თქვენ. ჩვენი მთავარი მიზანი და ჩვენი მთავარი არსი იყო მეგობრების თითოეული ჩვენთაგანის, რომ პოპულარიზაცია გაგვეწია მოტოსამყაროსთვის და პლუს უსაფრთხოება. გაერთიანება ხშირად თავადვია საქველმოქმედო აქციების ინიციატორი და ამავდროულად უერთდება სხვადასხვა ეროვნულ ღონისძიებებს. ბაიკერები ენთუზიაზმით ერთვებიან საინტერესო წამოწყებებში, თუმცა მკვეთრად ემიჯნებიან პოლიტიზირებულ აქტივობებს. ერთ და ორ კაცს ბევრი არაფერი გამოსდის და 20 და 30-ს ბევრად მარტივად გამოსდის და ჩვენი ამ ქმედები, ჩვენი სიყვარული პირველ რიგში ჩვენ თავს ვეხმარებით და მერე ვეხმარებით ამ დიდ სამყაროს, რასაც მოტოკულტურა, მოტოსამყარო ქვია. ჩვენი გაერთიანება არის თავისუფალი. აი ჩვენი მეგობრები, ჩვენი კლუბები, მათი ხელმძღვანელობა, ფრი რაიდერებიც, ყველა ერთიანდება ამ დიდ საქმეში და დიდ სიკეთეში ვერთიანდებით და ყველა ერთი ვართ. მოყვარულ ბაიკერებთან ერთად გაერთიანებაში ამ დროისათვის თავს 10-მდე კლუბი იღებს. მათ შორის საქართველოს სხვადასხვა რეგიონების წარმომადგენლებიც არიან. საქართველოს მოტომოყვარულთა გაერთიანებას უერთდება Street Rider Club Georgia. ჩვენი მთავარი მიზანია ბაიკერების გაერთიანება, ერთმანეთის ცოდნის გაზიარება, რომ ავიდროთ თავიდან ეს კატასტროფები, განწყობების გაუზიაროთ ჩვენი ცოდნა, ყავს ბაიკერები, რომელსაც აქვს საკმაოდ დიდი ცოდნა, სტაჟიანი ბაიკერები, ესე რომ ვთქვათ. როგორც ამბობენ, საყვარელ საქმეს ასაკი არ აქვს და ასია მოტომოყვარულთა გაერთიანების შემთხვევაშიც, რომელიც სხვადასხვა ასაკის და სქესის ბაიკერებს აერთიანებს. ნანა მამუკაშვილი 48 წლისაა, მოტოციკლზე კი 9 წლიდან ზის. ერასვალები გამიხელია, ყოველთვის ხედავ მამას ეკიპირებაში, ხედავდი დედას, ძმებს და ხშირად გვიწევდა სამბორბლიანი, ეგრეთ წოდებული ადრე რომ მურალები იყო ხოლმე, მოძრავ დედ მამას. და პატარობიდანვე ეს გახდა ჩემი ცხოვრების ნაწილი, როგორც ჩემი და-ძმების. ამჟამად მამა მყავს ავანტყოფი, რომელიც მოტოზე დღემდე შეყვარებულია და უბრალოდ არ შეუძლია რომ დაждდეს და როცა ხედავს უკვე აკანკალებს, ისე ენატრება. ნანა იურისტია, თუმცა საკუთარი პროფესიით არ მუშაობს. ის საქართველოში სასწრაფოს მძღოლი ერთადერთი ქალია. ამიერკავკასიაში აღმოჩნდა რომ პირველი ქალი ვარ, ვინც საჭესთან, სასწრაფო საჭესთან დაждდომა გაბედა. მე ძალიან მიხარია ის იმიჯი, რომ ძლიერი ქალის იმიჯი მაქვს. ეს მომცა ბაიკმა სისწრაფემ სასწრაფოსთან ნდობა გამოიწვია მოტოსტარებამ. მოტოციკლი მისთვის იმაზე გაცილებით მეტია, ვიდრე უბრალოდ გადაადგილების ან გართობის საშუალება. ჩემთვის მოტო არის ცხოვრების ნაწილი, სტიმული და ძალა, რომ მე შემიძლია ვიყო მასთან ერთად რკინის ნაჭერი, მივიღო სიამოვნება მისგან, გავცე იგივე, ეს არის ნივთი, რომლისგანაც მიიღებ სიამოვნებას, თუ მას გაუფრთხილდები. სამწუხაროდ საკმაოდ ხშირია უბედური შემთხვევები, რასაც მოტოციკლზე მჯდომი ადამიანების სიცოცხლე ეწირება. ამის მიზეზი გადაადგილების წესების არასაკმარისი ცოდნა და ავტომობილის მძღოლების მხრიდან არასწორი მანევრირებაა. თუმცა როგორც თავად ბაიკერები ამბობენ, სიტუაცია შედარებით გაუმჯობესდა. როდესაც ხედავენ ბაიკზე, ცოტა გვერიდებიან, ასე ვთქვათ, ეხლა გვექცევიან ფაქიზა, თუმცა იმ დონეზე არ არის რა, მოკლედ ესე რომ ვთქვათ, უფრო მეტი არის გასაკეთებელი. მივახციოთ უნდა იმას, რომ პატივისცემა ცოტა მეტად იყოს, სამომავლოდ მაინც, ვიდრე დღეს არის.
მოტომოყვარულთა გაერთიანება აპირებს მოტოციკლის და ავტომობილის მძღოლებს უსაფრთხოებაზე მეტი ინფორმაცია მიაწოდოს, რათა მათი ერთობლივი გადაადგილება გაცილებით მოწესრიგებული გახდეს. ამბობენ, რომ იცით რა არის, ცოცხალი კუბოა. ასე არ არის. ზუსტად ეს მიზანია გაერთიანების, რომ საზოგადოებას მივაწოდოთ სწორად ინფორმაცია, ახალგაზრდებს მივაწოდოთ სწორად ინფორმაცია, თუნდაც მსვლელობაზე, თუნდაც ეკიპირებაზე, თუნდაც დაცვაზე. აი, ყველაფერი ეს ხომ ერთიანად ხდება, ამას ხომ მარტო ერთი ვერ შეძლებს. როგორც ბაიკერები ამბობენ, თუ კი გვერდით ხმაურიანი მოტოციკლი ჩაგივლით, უნდა იცოდეთ, რომ მასზე არა თავზე ხელაღებული, არამედ ჩვეულებრივი ადამიანი ზის, რომელიც ყოველთვის ფიქრობს საკუთარ და სხვის უსაფრთხოებაზე. ჩვენ ვიყვართ სიცოცხლე, მაგრამ ეს არის ჩვენი ჰობი. ორთვლიანი რაშებით დავდივართ. წესრიგი და ერთობა ადრენალინის და თავგადასავლების სადარაჯოზე. საქართველოს მოტომოყვარულთა გაერთიანება ერთი დიდი ოჯახია, რომელიც ყოველთვის მზადაა მთელი საქართველოდან მიიღოს და აღზარდოს საკუთარი ბორბლებიანი ოჯახის ახალი წევრი. ძალიან საინტერესო სიუჟეტი იყო ორბორბლიან ტრანსპორტთან დაკავშირებით. მე ვარ საკმაოდ ისეთი სერიოზული გულშემატკივარი ამ ადამიანების. ძალიან მიხარია, რომ გზებზე გამოსწორდა სიტუაცია უსაფრთხოების თვალსაზრისით, რაღაც მანქანები, მძღოლები უკვე შეეჩვინენ, რომ მათ გარდა გზაზე სხვა ტიპის ტრანსპორტიც მოძრაობს და მინდა წარმატება უსურვო მათ. ეხლა მოტოციკლისტებიდან დავშვიდი მგზავრობა, რა თქმა უნდა. ეხლა მოტოციკლისტებიდან კოსმოსში გადავინაცვლოთ. ერთ ძალიან საინტერესო პროექტის შესახებ მინდა მოგიყვეთ. ეს არის Light Sail, რომელიც ითარგმნება როგორც სინათლის აფრა. და რატო ქვია სინათლის აფრას, ამასაც გეტყვით ზუსტად ეხლავე. ეს არის ძალიან პატარა ზომის სატელიტი, დაახლოებით 10 სანტიმეტრიანი ზომა არის თვითონ სატელიტის, რომელსაც აკრავს დაახლოებით 32 კვადრატული მეტრის სიდიდის აფრა, ასე ვთქვათ. ეს ტექნოლოგია უკვე ძალიან დიდი ხნის განმავლობაში არის მუშავდება და იტესტება და ძალიან საინტერესო ტექნოლოგია არის, იმიტომ რომ კოსმოსში გადაადგილების რაღაც ახალ მეთოდს გვთავაზობს. როგორ მუშაობს ეს ტექნოლოგია და ეს თვითონ აფრა ამ ძალიან საინტერესო სახელი აქვს და თვითონ მეთოდიც ძალიან საინტერესო არის, იმიტომ რომ თუ დავუშვათ 500 წლის წინ ჩვენ გადავადგილდებოდით დიდ მანძილებზე, მაგდროინდელი ცივილიზაციის დიდ მანძილებზე გადავადგილდებოდით ჰაერის აფრებით. ეხლა ეს ტექნოლოგია იცვლება და კოსმოსში გადაადგილებისთვის ვიყენებთ დაახლოებით ან მეთოდურად დაახლოებით იგივე ტექნოლოგიას. თუმცა ქარი რა თქმა უნდა კოსმოსში არ არის და Light Sail იყენებს მზის სინათლეს იმისთვის, რომ გაექანოს და უფრო აჩქარებისთვის იყენებს მზის სინათლეს. ფოტონები, ანუ სინათლის ნაწილაკების არ აქვთ მასა და ისინი ძალიან ესე სუსტი მიმწოლები არიან, რა თქმა უნდა, ამ ხომალდისთვის, თუმცა აქვთ მომენტუმ, რომელიც ქართულად ვერ გავიგე სამწუხაროდ რა არის, რაღაცა ძალა მაინც აქვთ, ანუ ენერგია ყველა ფოტონი ატარებს და იმ პირობებში, რომ კოსმოსში არ არის ხახუნის ძალა აბსოლუტურად არანაირი, ისინი მაინც ესეთ ნელა, მაგრამ ძალიან თანმიმდევრულად ამ ხომალდს აჩქარებენ. და საინტერესო რატო არის? ეს არის სატელიტი, რომელიც ჩვეულებრივ სატელიტურ საქმეებს აკეთებს, თუმცა იგივე ტექნოლოგია დაანონსეს რამდენიმე წლის წინ სტივენ ჰოკინგმა, აწუყვე გარდაცვლილმა ძალიან ცნობილმა მეცნიერმა და დაანონსეს პროექტი სახელად Starshot-ი. ეს საერთოდ სხვა პროექტი არის და ეხება ძალიან დიდი მანძილის გადალახვას კოსმოსში. ეს იქნება, ეს არის პროექტი, რომელსაც უკვე ინვესტორებიც ყავს, თუმცა სამწუხაროდ სტივენ ჰოკინგი აღარ არის ცოცხალი, თუმცა სხვა მეცნიერები ისევ ძალიან აქტიურად არიან ამ პროექტში ჩართულები და ეს პროექტი გულისხმობს ალფა ჩვენთან ყველაზე ახლოს მდებარე ვარსკვლავთან, ალფა კენტავრთან გამგზავრებას. მაგამდე მანძილი არის დაახლოებით 5 სინათლის წელიწადი და ეხლანდელი ჩვენი ტექნოლოგიებით, რაც გვაქვს რაკეტები, იქამდე გადაადგილებას დაახლოებით 100,000 წელი დაჭირდება. თუმცა აი ამ ტექნოლოგიით, ამ სინათლის აფრის ტექნოლოგიით ეს მანძილი შეიძლება გადაილახოს 22 წელიწადში. ანუ
მოგიყვებით უცებ ამ ტექნოლოგიის შესახებაც, ანუ იგივე აფრას იყენებს, რომელსაც დაუშვათ ეს ლაითსეილი, თუმცა ისინი აჩქარდება უკვე დედამიწაზე არსებული ლაზერების მეშვეობით და ძალიან კონცენტრირებული ენერგია მიიმართება მათ მიმართ, რატო ვიძახი მათ და არა მის მიმართ, ეს არის გაერთიანება დაახლოებით 1000 ცალი 10 გრამიანი პატარა ხომალდის, რომელსაც ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ უახლოეს პერიოდში გავაგზავნით ალფა კენტავრისზე და ხო, ანუ მეცნიერები ვარაუდობენ, რომ მისი აჩქარება შესაძლებელი იქნება სინათლის სიჩქარის მე-4-დამდე, ანუ 75000 კილომეტრ წამამდე. ძალიან საინტერესო ინფორმაცია არის და მოუთმენლად ველი ამ პროექტის სისრულეში მოყვანას. შემდეგი ინფორმაცია არის ხელოვნურ ინტელექტზე. ის ძალიან ჩქარა ვითარდება და უკვე ძალიან ბევრ პრობლემას წყვეტს და ძალიან დიდ გამოთვლებს აკეთებენ. ანუ დაუშვათ თუ ჭადრაკში უკვე შანსს აღარ უტოვებენ ადამიანებს და დიდ მონაცემებთან სამუშაოდაც ძირითადად ხელოვნური ინტელექტს იყენებენ. ისეთი მარტივი, ჩვენთვის მარტივი პრობლემების გადასაწყვეტად, როგორც არის მაგალითად სურათზე ავტობუსის გამორჩევა, ან ადამიანის ემოციის შეფასება და დასკანერება, აი ამ პრობლემების გადაწყვეტისკენ ჯერ კიდევ შორს არიან. თუმცა არის ტექნოლოგიები უკვე და ძალიან საინტერესო ტექნოლოგია არის IBM-ი, Apple-ი და კიდევ რა Microsoft-ი და კიდევ რამდენიმე დიდი კომპანია მუშაობს ამ ტექნოლოგიაზე, იმიტომ რომ არსებობს მოთხოვნა პირველ რიგში, ანუ ძალიან მარკეტინგისთვის დაუშვათ ადამიანის ემოციების წაკითხვა ძალიან საინტერესო შეიძლება იყოს. ასევე სახელმწიფო სტრუქტურებიდანაც არსებობს ესეთი მოთხოვნა დაუშვათ სასამართლოსთვის ძალიან საინტერესო შეიძლება იყოს ხელოვნური ინტელექტი, რომელიც დააფიქსირებს რამდენად გულწრფელი არის ადამიანი, როცა რაღაცას ყვება და ამაზე იყო ეს ამბავიც, თუმცა იგივე ამბავში ძალიან ცხადად ეწერა, რომ 30% შემთხვევაში არის მხოლოდ წარმატებული ეს ტექნოლოგია და დანარჩენ 70%-ში უბრალოდ ვერ კითხულობს ემოციებს, იმიტომ რომ სინამდვილეში ჩვენი ემოციები არ არის ეგეთი მარტივი, რომ აი მაგალითი იყო იმაზე წარბის შეკვრაზე რა, გაბრაზებისას ეს ტექნოლოგია, როცა წარბს შეიხლის, მაშინ ხვდება, რომ ადამიანი გაბრაზებულია, თუმცა გაბრაზების გამოხატვა სხვადასხვა ადამიანებს სხვადასხვანაირად შეუძლიათ და სხვადასხვანაირად აკეთებენ და შესაბამისად ეს ტექნოლოგიაც შორს არის, თუმცა ძალიან საინტერესო არის და ნახოთ რა იქნება მომავალში როგორ განვითარდება. ხო, მუშტის დარტყმასაც ალბათ აღიქვას, მაგრამ არ ვიცი, ხა გაბრაზებისას ვიღაცები ტირიან, ვიღაცები ყვირიან, ვიღაცები არის სხვანაირად გამოხატავენ. მადლობა გიორგი, ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის მოვალეობის შემსრულებელი ელიზაბეთ რუდი ტაბულას ინფორმაციას დაყნობით მყინვარ წვერზე ადის. მე მინდა წარმატება უსურვო მას და წარმატებული ასვლა. გეტყვით რომ ტიბეტის დასალაშქრად ემზადება ცნობილი ქართველი მწერალი ბესო ხვედელიძე და თანამოაზრეებს აგროვებს ამ და კიდევ იმ მიზნით რომ ევერესტის ძირში ქართული მუსიკალური ფესტივალი უნდა გაიმართოს ის სამშობლოში დაბრუნდა და ჩვენ სტუდიაში რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ შემოგვიერთდება. პირდაპირ ეთერში ვაგრძელებთ მწერალი, რომელმაც სახლი ნეპალში იპოვა 20-მდე წიგნის ავტორი და რამდენიმე ლიტერატურული პრემიის მფლობელი საქართველოში მხოლოდ ცოტა ხნით, როგორც იტყვიან, არდადეგებზე ბრუნდება. როგორია ჰიმალაის მთების ენერგია და რა იზიდავს მწერალს იქ, სადაც უკვე 6 წელია ცხოვრობს ბესო ხვედელიძე. მოგესალმები ბესო, მადლობა რომ მოხვედით ჩემს გადაცემაში. მე მინდა მაყურებელმა იცოდეს, რომ მე და ბესო ვართ ჯგუფელები და ამიტომ ძალიან ბევრი საერთო გვაქვს ახალგაზრდობიდან. ყველაფერი დაიწყო ჟურნალისტიკის სკოლაში გავიცანით ჩვენ ერთმანეთი, სადაც ნოდარ ტაბიძე გვასწავლიდა, ეს იყო ჟურნალისტის სახლთან არსებული სკოლა. აქ მივხვდი შენც, რომ ჟურნალისტობა ნამდვილად შენი პროფესია იქნებოდა. საიდანაც მე გადავუხვევდი. კი. და პირველი პროფესია ეს იყო. საბედნიეროდ ეს პირველი უკანასკნელი არ აღმოჩნდა და იმის მერე რამოდენიმეჯერ კიდევ რამოდენიმე პროფესიის ათვისება მომიწია და დღეს უკვე რაღაც 5 დიპლომიანი
სასიძო გახლავარ. ესე რომ ჟურნალისტიკა არ ყოფილა მარტო ჩემი თავში საფარი, თუმცა პირველი 5 წელი, აი სწავლის პერიოდი და შემდეგ რამოდენიმე წელი სწორედ ჟურნალისტიკას მოახმარე თავი. რა 40 დაახლოებით 100-მდე მსმენელი ყავდა ამ სკოლას. მე მახსოვს შენი ყველა ნაშრომი, იმიტომ რომ ამ სკოლის პრინციპი იყო, ყველას ჩვენი დავალება ხმამაღლა უნდა წაგვეკითხა. ეს იყო როგორც წესი თავისუფალი თემები და ბესოს არც ერთი ნამუშევარი არ მახსოვს მის მიერ წაკითხული არ დასრულებული იყოს ძალიან ხანგრძლივი ოვაციებით. მე მახსოვს ეს იყო ძალიან დიდი ხნის წინ, მაგრამ მახსოვს ისიც რომ აფხაზეთის ომის დროს სამხედრო ჟურნალისტიკაში მოღვაწეობდი და სოხუმიდან გვაწვდიდი ინფორმაციებს. ახლა ხარ ცხელი ხაზიდან 7 ხაზზე ნეპალში. ჯერ მოდი გავახსენე. შვიდობის სავანეში, ცხელი ხაზიდან. ხო, 21 წლის ვიყავი, წარმოგიდგინე ეგეთი პატარა ყვინჩიყვა, უცებრო აღმოჩნდები ესეთ დიდ უბედურებაში და მაინც არ იყო შიში, იყო ინტერესი, იყო რაღაც ტიპის ესეთი გულანთებული პატრიოტიზმიც და იყო კიდე ეს ტოვა იმისკენ რომ უფრო მეტი გამეგო და უფრო მეტად გამეცნო საკუთარი თავით და ადამიანებით. ყველაზე პატარა ვიყავი იქ, ვინც კი არ იყო გარშემო. და ბევრი რამე შემძინა იმ 40 წელიწადმა იქ გატარებულმა დამაბრძენა, ნაადრევად, თვლი და ახალ გზაზეც დამაყენა. მე ახალი თვისებებიც აღმოჩენინა საკუთარ თავში, როდესაც აი ბომბების კრება შენს წინ და ტყვეების გაცვლა და უფეხო ადამიანები. რომელსაც მე ასევე ნეპალში გადავეყარე დიდი მიწისძვრის დროს და უკვე აღარ იყო ეს ისეთი სახიფათო და საშინელი ჩემთვის, იმიტომ რომ ეს ყველაფერი 20 წლის წინ უკვე გადატანილი მქონდა და ნანახი მქონდა. და მოკლედ ყველაფერი ერთმანეთს აბალანსებს და ეს რაღაც შეუმდგარი ფაზლი ლაგდება ხოლმე ჩემს ცხოვრებაში თავად. იცი რა, მე დღეს გაგახსენე ეს პერიოდი, იმიტომ რომ შენ თქვი რომ მივიღე ძალიან დიდი გამოცდილება, ეს იყო ძალიან დიდი ინტერესი აფხაზეთში მუშაობის პერიოდზე ყვები და ალბათ იყო ძალიან დიდი სტრესიც. რომელიც იმისთვის, აი მე სულ ვფიქრობ, რატომ წავიდა ჩემი მეგობარი, ჟურნალისტი და მწერალი ბესო ხვედელიძე და გადასახლდა ნეპალში. და დღეს პირველად გესაუბრები ამაზე ასე ხმამაღლა, რომ შენ ალბათ ამ სტრესების დაძლევისთვის ხომ არ ეძებდი ამ სიმშვიდეს. იმიტომ რომ ახლა კი საუბრობ, ესე ადვილად ბევრი წელი გავიდა, მაგრამ რას დატოვებდა ეს ომი? ომი ეს არ იყო სხვისი ომი, ხო? ეს იყო ჩვენი ომი. რას დატოვებდა შენში, რას დალექავდა და რის ჩამორეცხვას ვთილობდი. ამიტომ დავიწყე ამ თემით საუბარი შენთან. რაში პოულობ თავს ყველაზე რელაქსირებულად, აი სად იკარგები ყველაზე კარგად? ისევ აი ჩემს ახალ სახლში, ნეპალში, სადაც ნებისმიერ, მარტო მე კი არა, ნებისმიერს აქვს საშუალება იყოს ზუსტად ის, ვინც არის სინამდვილეში და არა სხვის დასანახად, როგორც იციან ხოლმე ცხოვრება. გათავისუფლებს იქაურობა და გაძლევს შანსს, აბა ბოლომდე გაიხსნა. ბოლომდე გადმოალაგო შენი საუკეთესო თვისებები, ვინც ხარ სინამდვილეში და არავინ შენი მაკონტროლებელი არ არის. არავინ ცერად არ გიყურებს, პირიქით ყველა ტაშს გიკრავს, რომ აი თურმე ვიყოფილ ხარ შენ. და სწორედ ესეთი ადგილი აღმოჩნდა. ბევრი რაღაც მოვიარე იქამდე ბევრი ქვეყნები და ზუსტად მაგვიგრძენი, რომ ეს იყო იქ, სადაც ბოლომდე რეალიზდებოდი, სადაც ბოლომდე კარგად დავწერდი, ბოლომდე კიდევ უფრო კარგად გავიცნობდი საკუთარ თავს და უამრავი ახალი ბესო ხვედელიძე აღმომაჩენინა იქაურობა. ბესო ხვედელიძე აღმოჩნდა, რომ თურმე არა მხოლოდ მწერალი, არა მხოლოდ მაწანწალა და მოგზაური, არამედ კიდევ მხატვარიც არის, არამედ კიდევ კურნალიც არის, არამედ კიდევ თავისი. როგორ მიხვედი აქამდე, აი როგორ იპოვე ეს რაღაც დამატებითი უნარები შენში? ნუ ეს ცოტა გრძელი ისტორია, ამას აღარ მოყვები, როგორ აღმოჩნდი ამ ნეპალში. დიდ გაუგებრობას ჰქონდა ადგილი, სულ სხვა მხარეს უნდა წავსულიყავი და შემთხვევით იქ აღმოჩნდი და იქ დგას რაღაც უცნაური ენერგია, ისეთი დადებითი პოზიტიური, რომელიც აი ამას არ ვიცი ყველასთან როგორ არის, მაგრამ ჩემ შემთხვევაში ეგრე იყო, რომ ეგრევე მაგზობინა, რომ სახლში ვიყავი და აქ უნდა გავჩერებულიყავი და აქ უნდა ჩამეშვა ესეთი ღუზა. ეს უკვე წლებია გრძელდება და თავიდან თუ ამას უბრალოდ ესეთი რელაქსაციის ხასიათი ჰქონდა, რომ ვისვენებდი იმ ყველაფრისგან და იმ სტრესული ცხოვრებისგან, იმ 90-იანებისგან, იმ 2000-იანებისგან და იმ რაღაცნაირი საქართველოსგან, რომელსაც ვერაფრით ვერ მოვერგე. მე გაჩნდა ინტერესი, რომ იქაური, ასე ვთქვათ, აი ეს უცნაურობები, საიდუმლოებები, ჯადოსნურობები მომესინჯა ჩემი თავი მათში.
მედიტაცია გავიგე რა არის 10 დღიანი სიჩუმის მედიტაცია გავიარე რომელიც აი საოცრება აღმოჩნდა და ყველაზე დიდი აღმოჩენა აღმოჩნდა რამოდენიმე წლის წინ ჩემს ცხოვრებაში 10 დღე სიტყვასაც არ ამბობ 10 დღე სიტყვასაც არ ამბობ ზერასაც არ უსწორებ არავის არ შეიძლება ჟესტიკულაცია და ხარ მხოლოდ საკუთარ თავთან დარჩენილი როდის გიჭირს ყველაზე მეტად ამ 10 დღის მანძილზე და როდის ხვდები რომ ამან შეიძლება შენში რაღაც გარკვეული ძალიან ისეთი კარგი შეტკიბზე ხარ ეს ჯარზე და რა ვიცი ალბათ ესეთ ფერულ ცხოვრებაზე კიდე უფრო რთული რამაა იმიტომ რომ აი ეს ხმის ამოღების მომენტი მაინც ესეთი ვერბალურები ვართ ადამიანები და სულ მე არ მახსოვდა იქამდე ჩემი თავი ერთი 10 წუთი მაინც ჩუმად რო ყოფილიყავი ძილის გარდა და აღმოჩნდა რომ ეს 10 დღე საერთოდ ურთულესი რამ იყო წკიპზე ვიყავი მესამე დღეს გამოქცევაზე ვიყავი ჩემ თავს ასე ვთქვათ გამართლებას ვოლობდი რომ ეს არ ყოფილა ჩემი და მე კიდე მოვალ და ასე შემდეგ მაგრამ რო იხულა უცებ მეოთხე დღეს რაღაც შიგნიდან რაღაც ახალმა ბესომ რო გაიხვიცა მივხვდი რომ აქ უნდა დავჩენილიყავით რომ ახალი რაღაც დაიწყო კიდე ჩემს ცხოვრებაში და მე რა მივყევი და მივყევი რა არის ეს აი რაღაც ეხლა ყვები ამბავს მე დარწმუნებული ვარ რომ ამ მეოთხე დღემდე ალბათ ყველა ვერ უძლებს ხო ისმას რომ რაღაცა ხო მაგრამ აი რა არის ამ დროს ამოწმებ რამდენად ღრმა არის შენი ნებისყოფის ფიალა მე ხა ძალიან ზედაპირული ამ დროს ამოწმებ და რომ მარტო შენ არ ახარ ის ვინც გეგონა იქამდე შენი თავი და ახარ კიდევ მეორე ბესოც კიდევ მესამე არსებობს შენში კიდევ მეოთხე და რა შეუძლია ამ ბესოებს ერთად პალიტრა ხო უფრო ძლიერი ხარ და უფრო მეტი ხარ და უფრო კურნალიო თქვი შენს თავზე რა მოსინჯე კიდე აი ბოლო დროს კიდე ერთი ძალიან კარგი აღმოჩენა იყო ესეთი ტექნიკები არსებობს, სადაც გასწავლიან, თქვათ, დისტანციაზე გასუფთავებას სივრცის, საგნების, ადამიანების, რაც ესეთი მკურნალობის ტოლფასია, რაც ესეთი მეტაფიზიკურ საოცრებას წარმოადგენს. ჩვენ მაინც ეს ფიზიკურად ვეხებით ერთმანეთს მკურნალობის დროს, რაც ფარმაკოლოგიური ექსპერიმენტის მსხვერპლები ვართ ხოლმე. მაგრამ აღმოჩნდა, რომ არსებობს კიდევ მეორე მხარე, სადაც შეგიძლია ესე დისტანციით, თვალით, ხელის გულით ყველაფერზე იმოქმედო და გაასუფთავო და შენთვის სასარგებლოდ აქციო ნებისმიერი რამ, ნებისმიერი საკვები, წყალი, ნივთი. ისე ყვები ეხლა ამას შენ რომ მე ვხვდები რომ ეს თემა არის ალბათ შენი ახალი რომანის ფიქრის მთავარი საღრდენიც. უამრავი რას წერ ეხლა? იცი დაბრუნდი საქართველოში. დაბრუნდი ახალი რომანით, რომლის რედაქტირება მიდის ახლა. და ეს რომანი სწორედ აი იქაურ ჯადოსნურ ტექნიკებს ეძღვნება, ამ თავმოყრილია რომანში, ეს მხატვრული რომანია, თუმცა ეს ტექნიკები ამ მხატვრულ ტექსტში არის გაბნეული, ისე რომ აი ყველაფერს რაც შევიძინე და რაც გავიგე იქ ვაზიარებ. ეს მარტო ამ წიგნს რომ იხდეს მკითხველი რას ნახავში. ერთხელ იყო რამოდენიმე წლის წინ ბესომცა და ევროპაში ცხოვრება, სადაც ვერაფრით ვერ ივარგა და იქ რომელმა ბესო? ამ ბესომ. მესამე პირში ვლაპარაკობ. და ისე გამოვიდა რომ ისე მიშველა იქაურებამ ისე დავუბრუნდი ნეპალს სადაც დამაყენეს ფეხზე ისე გამომაჯამრთელეს და ნამასტესთან ერთად რომელიც ადრე დავწერე წიგნი მივხვდი რომ კიდევ ერთი ნაწარმოები რომანი უნდა მიმეწონა ამ ხარისთვის რომელსაც კიდევ ერთი ახალი ჩემი თავი აღმოჩენინა და ასე თქვა განმაჯადოვა ის მომიხსნა ის პრობლემები და განჯადოება დავარქვი ამ რომანს. როგორ? განჯადოება. კარგი, ამ ტექნიკას ერთ წელს მაინც არ გაგვიზიარებ დღეს. ერთ წელს უამრავი ვიცით და შეგვიძლია მოდი, აბა, ვინ როგორი სერიოზულობით შევძლებთ ამის გამეორებას, მე ძალიან მინდა. შეგვიძლია ფეხზე ავდგეთ. აჰა. ორივე, ესე. ორივე რატო სამივე? სამივე. არ არის პრობლემა. ეს სივრცე ყოფნის? იქით რო გავიდეთ უკეთესია. კი ბატონო. მარცხენა ხელი რომ მოვიკიდოთ აი ამ ყურის ბიბლიოზე. მარჯვენა ანაზე, მეორეზე. და ჩავივიქნოთ ერთხელ. ოპა. შემდეგ ავდგეთ და ჰაეროვანი კოცნა გავგზავნოთ ზემოთკენ სამყაროს. საღამოს დამირეკე და მითხარი რა მოხდა შენს ცხოვრებაში დღეს. ძალიან მნიშვნელოვანია. შევაც მაყურებელსაც გეტყვით რა მოხდება მნიშვნელოვანი დღეს. კარგი, ეხლა იცი რა გითხარი? საბაზე წარდგენილ
ნომინენტთა შორის მართალი გრძელსიაში, მაგრამ მოხდა უკვე შენი რომანი და მე ვიმედოვნებ, რომ სექტემბერში მოკლესიაშიც მოხდება წინასწარ ვუსურვებ წარმატებას შენს ნაწარმოებს, რა თქმა უნდა, ამ ლიტერატურულ პრემიაზე წელსაც. მანამდე ვიცი, რომ ნეპალთან რაღაც ქართული კულტურული ურთიერთობების დამყარება გინდა ორ ქვეყანას შორის, ხო? რას ამზადებ? ეს უკვე დამყარებულია ეს ურთიერთობები, მთელი ეს იქ ყოფნის განმავლობაში ეს ურთიერთობები ღრმავდებოდა. ჩემთან ერთად მიახლოებით 1000-მდე ადამიანმა მიიღო ნეპალის დალაშქრობაში მონაწილეობა ამ წლების განმავლობაში და წარმოიშვა რამოდენიმე წელს წინ იდეა, რომ შამანურ სოფელში 3000 მეტრზე არის ევერესტის ძირას სოფელი ძირი, ჩატარებულიყო ესეთი ქართული მუსიკალური ფესტივალი. აი ვუდსტოკის ტიპის მუსიკალური ფესტივალი, 4დღიანი მუსიკალური ფესტივალი, ესეთი კლასიკური სქემაა, არაფერი ველოსიპედი არ გამომიგონია და მე და იქაურმა მეგობრებმა ეს უკვე დავიწყეთ მაგაზე მზადება და უკვე ჩართულია აქაური დონორი ორგანიზაციები, იქაური ხელისუფლება, აქაური კიდევ რაღაც ინსტანციები. ეს სხვადასხვა ტიპის მუსიკა და აუცილებლად უკვე შეთავაზებულია და ჩავხდავთ მის ორგანიზებაში ჩვენებურ არტგენს, ჩვენებურ ოპენ-ეარს, ჩვენებურ ბასიანს, მუსიკოსებს, ხელოვან ხალხს და ყველაფერი კარგად იქნება. ეს 2020 წლის შუაგულისთვის არის დაგეგმილი, უკვე სცენა მზადდება, ადგილი შერჩეულია. ცხოვრობ იმ ქვეყანაში, სადაც ძალიან ბევრი მთასვლელი ჩამოდის. შენ ქონია სურვილი ასულიყავი რომელიმე მწვერვალზე? დავლაშქრე ძალიან დიდზე არა ვსულარ, მაგას სპეციალური მომზადება ჭირდება, არა მხოლოდ ფიზიკური, არამედ ისეთი მენტალური, ფსიქოლოგიური მომზადებაც, სადაც 3500 მეტრამდე ავედი და ეს ყველაზე ჩემი პირველიც დაიყო და მივხვდი, რომ მაგაშიც ვარგი ვარ და ზოგადად მაგის მერე აი ხა მზადდება ექსპედიცია ნეპალიდან უნდა დავაშქროთ ტიბეტი. ტიბეტზე ვიტყვი ერთ-ორ სიტყვას, იქ ჩამოსულებს ხანდახან გონიათ ხოლმე ისეთ მიამიტურად, რომ მოდი ტიბეტში წავიდეთ, თუ ესე წყნეთში, კიკეთში ასვლასავით, მაგრამ ეს ცოტა სხვა თემაა, სხვა ლეველია, სხვა სამყაროა. და სხვანაირად ჭირდება მომზადება და 1 სექტემბრისთვის ვაგროვებთ ჯგუფს, ესეთი მამაცი ოჯახი ქართველების, რომლებიც შემომიერთდებიან და ერთად აი ზღაპრულ სხვანაირი ენერგიების ხარაში ერთად ავავთ. ჭირდება ექიმები, ჭირდება ალპინისტები, ჭირდება უბრალოდ გულანთებული და ჯანმრთელი ადამიანები, ვინც აი ახალ სამყაროს შეხვდება პირისპირ ჩახედავს თვალებში. იცი რა, შენ ამბობ, რომ სიმშვიდეს, პირველ რიგში სიმშვიდეს პოულობ ნეპალში. მე მაინც მგონია, რომ ქვეყნებზე წარმოდგენა ადამიანებს ძირითადად სწორედ ადამიანებით ექმნებათ. ანუ აი დადებითი ენერგეტიკა დამხვდაო რა. აი ეს არ ვიცი, ეს ენერგეტიკა ხო ჰაერში რამდენად იგრძნობა, მაგრამ ალბათ შენ გულისხმობ ხალხს მართალი ვარ? რა თქმა უნდა, ხალხი განაპირობებს მას განაპირობებს თვითონ ადგილი, სადაც ეს კონცენტრირებულია, რაღაც ესეთი იშვიათი ენერგია, ღვთიური ენერგია, რაღაც ეს მთებს ახასიათებს. სხვათა შორის იქაურები ამბობენ, რომ კავკასიაში, კავკასიის მთებშია ეს ენერგია დიდად თავმოყრილი და თქვენ რატო არ სარგებლობთო მისითო. ხალხი განაპირობებს, რომელიც ყოველ დღე, ალბათ დღეში 100-ჯერ ეუბნება ერთმანეთს ამ ჯადოსნურ სიტყვა ნამასტეს, რომელსაც ემოციურად ბევრნაირი დატვირთვა აქვს, ხან გამარჯობა, ხან ნახვამდის, როგორ ახარ, გუში როგორ გეძინა და ასე შემდეგ, თუმცა ეტიმოლოგიურად ნიშნავს მე შენში ვხედავ ღმერთს. და წარმოვიდგინე ესეთ სიტყვებს, ესეთ ფრაზას ეუბნები დღეში 100-ჯერ, 200-ჯერ ნებისმიერ ადამიანს, უცხოს, შინაურს. და ეს გაზიარება ამ მადლის, ამ პოზიტივის ალბათ კარგად მოქმედებს. მე ეს ადგილია და სივრცეა, რომელმაც შეიფარა თავის დროზე ამ 30-35 წლის წინ ხიპების უკანასკნელი თაობა, რომელმაც არ დათმო ეს ცხოვრება, ჯინსებს შემოხეული ცხოვრება, თავისუფალი ცხოვრება, არ გაიკეთა გალსტუკი, არ გაიუთოვა შარვალი, დარჩა ერთგული თავისი პოზიციებისა და მეფემ იქ ცენტრალური რუსთაველის ქუჩა აჩუქა. ისე შეხმატებულგან. მათაც შეიტანეს ეს თავისი პოზიტიური ენერგია. სხვათა შორის მთავარი გაუტამა ბუდაა დაბადებული ნეპალში და აზიური ისრაელს ეძახიან ნეპალს და ესეც ალბათ თავისთავად მოქმედებს. ეს ჰიმალაები, 8000-იანი მწვერვალები, ესეც თავისთავად მოქმედებს. მე იქ სხვანაირი ხალხი ჩადის, იქ ჩადის ალბათ უფრო შინაგანი მზაობა აქვს იმ ხალხს, რომ ეს ადგილი მოინახულოს, ესეთი მოწესრიგებული, ბევრ რამეზე ნაფიქრი, 9 ფუთ მარილნაჭამი ადამიანები უფრო ჩადიან, ვიდრე შემთხვევითი ტურისტები. ბესო ხვედელიძე ყვებოდა ნეპალზე, მაპატია რომ გაწყვეტილებ, ჩვენ გაცემა მიწრულს მიუახლოვდა და იცი რა, მე ვგრძნობ, რომ შენ მოქმედებისთვის რა ფანტაზიაც გჭირდება, ის იხსნება იქ, სადაც შენ ცხოვრობ. მაყურებელმა მინდა იცოდეს, რომ ქართველი ავტორის
20-მდე წიგნი უკვე 12-ზე მეტ ენაზე ითარგმნა, ახლა ესპანურად ითარგმნება, თუმცა ძირითადად მას ეცნობიან ყველაზე ინტენსიურად გერმანიაში, გერმანულ ბაზარზე იცნობენ კარგად ბესო ხვედელიძეს. მე მინდა წარმატებები გისურვო შენ, სადაც არ უნდა იყო, ოღონდ ხშირად დაბრუნდი ხოლმე სამშობლოში. ჩვენი გადაცემა სრულდება იმისთვის, რომ თქვენსავით ამ უქმეებზე კარგად დავისვენოთ და ორშაბათიდან კვლავ 12:15 წუთიდან პირველ საათამდე ამ ინტერვალში თქვენთვის არაერთი სააზროვნო, სანახავი და საინტერესო შემოგთავაზოთ. ნახვამდის.